მე ვეცდები რომ მონოლოგი იყოს ძალიან მოკლე, რომ მე მეტი შესაძლებლობა გქონდეთ კითხვებისა. მე რა თქმა უნდა პირველ რიგში ვმადლობ უფალს, რომ კიდევ ერთხელ მომეცა საშუალება რომ ემიგრანტებს ამ შემთხვევაში ამერიკაში მყოფ ემიგრანტებს შეგხვდეთ. ობიექტური მიზეზის გამო ხართ რა თქმა უნდა დროებით გადმოხვეწილი და იმყოფებით სამშობლოს გარეთ და დროებით ხას უსვამ, იმიტომ რომ მე ყოველთვის იმედოვნებ რომ დაბრუნდებით. მაგრამ აი მოხდა ისე რომ ჩვენი პატრიარქის კურთხევით წლების იქით მან დაარსა საზღვარგარეთ ეპარქიები და ასევე დაარსა ამერიკაში ეპარქია, ჩრდილოეთ ამერიკაში. ეს არის ღვთისწყალობა, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ უცხოეთშიც კი გვქონდეს ნამდვილი საქართველო, იმიტომ რომ ნამდვილი საქართველო არის იქ, სადაც არის იესო ქრისტე. ესე ხედავდნენ ჩვენი წინაპრები ჩვენ სამშობლოს. ის რომ პატრიარქის კურთხევით შეიქმნა ეპარქიები უცხოეთში, ეს არის ძალიან დიდი რამ, იმიტომ რომ დროებით უცხოეთში მყოფი ქართველები იყვნენ მაინც საქართველოში, იმიტომ რომ სადაც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ანუ სადაც ქართულ ენაზე ჟამი შეიწირვის, ანუ წირვა, ლოცვა აღევლინება, სწორედ იქ არის საქართველო ჩვენი დიდი წინაპრების განმარტებით. და ასევე ამერიკაში შეიქმნა, რა თქმა უნდა და როცა აქ მოვდიოდი, პატრიარქისაგან კვლავ რა თქმა უნდა კურთხევა მივიღე, ასევე მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად ესე რომ მოვდივართ ხოლმე უცხოეთში და მათ შორის ამერიკაში და ამერიკაში განსაკუთრებულად ეს ემოციურია, იმიტომ რომ რაღაც დედამიწის მეორე მხარეს რო არის, განსაკუთრებულად ეს მანძილი რაღაცნაირად აღიქმება საქართველოსთან. მინდა გითხრათ, რომ აი ამერიკაში რო არიან ქართველები და ჩვენი თანამემამულეები და ამიტომ ეს ლოცვა კურთხევაც უფრო ემოციურია ხოლმე პატრიარქისაგანაც და მისი უწმინდესობის მოსაყდრისგან, მეოფეშიოსგანაც, სხვა ეპისკოპოსებისგანაც და როცა მოვდივართ ხოლმე და იციან რომ აქეთ მოვდივართ, ყოველთვის ეს ემოციურად გულით გვატანენ ლოცვა კურთხევას, დალოცვას და მოკითხვას აქაური ქართველებისადმი. ასე რომ ეს გახსოვდეთ, რომ იმათ ეს ყოველთვის აწუხებთ, ანუ ეკლესიის იერარქიას აწუხებს ის, რომ თქვენ ასე გადმოხვეწილი ხარ და ყოველ ლოცულობს იმაზე, რომ ისეთი დრო დაგვიდგეს, როცა ყველანი სიხარულით შევიკრიბებით იქ, სადაც ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ, სადაც დავით აღმაშენებელი დადიოდა, სადაც წმინდა ნინო დადიოდა და სადაც ჩვენ მათი საფლავებია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. და რა თქმა უნდა, მადლობა თქვენს ეპისკოპოს მეუფეს აბას. ქრისტეს საძიებელია და ქრისტესთან შეხვედრა შესაძლებელია მხოლოდ ეკლესიაში და ეკლესია არის იქ, სადაც ეპისკოპოსია და თუ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ეპისკოპოსის გარშემო არ შეიკრიბებით, თქვენ რეალურად საქართველოს გარეშე ხართ, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, საქართველო იქ არის, სადაც ქართულად წირვა-ლოცვა აღევლინება. ეს არის დიდი გრიგოლ ხანძთელის დროინდელი ნათქვამი სიტყვა, რომელიც მერე გიორგი მერჩულე ამბობს ამას მე-1000 საუკუნეში და მერე ილია მართალი ამას ადასტურებს და ეს დღემდე ასე განიცდება ყველა გულიანი მამულიშვილის მიერ. ეხლა დღევანდელ შეხვედრასაც შეეხება, მე ვეცდები, როგორც გითხარით, 9:30 საათი დაუთმო დაახლოებით და მე უკვე კითხვა-პასუხების რეჟიმში გადავალთ. ესეთი თემა იყო, მე პატარა თეზისები მოვამზადე ამისთვის, სიმშვიდე სტრესულ გარემოში. ალბათ იმიტომ გადაწყვიტეს, რომ ამ თემაზე გვესაუბრა, რომ ადამიანის ცხოვრება სტრესებით არის სავსე, უცხოეთში მყოფი ადამიანებისათვის ამას დამატებით კიდე ერთი მიზეზი ემატება. ადამიანი სულ სტრესებშია. ხო გესმით, ახლა ეს არის მე-20 და 21 საუკუნის, ეს მე-20-ს რო ვახსენებ ხოლმე, ესე იგი უკვე ძალიან ბებერი ვარ და ის ჩემი რაღაც დროს მე-20 საუკუნია, 21 საუკუნის დაავადება, მაგრამ ამას თავის მიზეზები აქვს. და რა თქმა უნდა, ადამიანი რო გადმოხვეწილია სამშობლოს გარეთ და მოკლებულია იმ მშობლიურ გარემოს, ეს დამატებითი სტრესია. და ბუნებრივია, რომ ასეთ დროს ეს ადამიანს აწუხებს, თავისთავად ცხადია, და ბუნებრივია, რომ ადამიანი სიმშვიდეს ეძებს, ინსტინქტურადაც ეძებს სიმშვიდეს. აი დღეს რომ მოვდიოდით წირვაზე, გილოცავთ მირქმის დღესასწაულს, რომელიც ქრისტესთან შეხვედრას ნიშნავს და მე გისურვებთ ყველას, რომ თითოეული თქვენგანის ცხოვრებაში მომხდარ იყოს ის აუცილებელი საქმე, რომლისათვისაც თქვენ დაიბადებით. თქვენ მხოლოდ იმიტომ ხართ დაბადებულები ამ ქვეყანაზე, რომ თქვენ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ქრისტეს ისე შეხვდეთ, რომ ეს აღარასოდეს დაგავიწყდეთ და შემდგომ როცა გახვალთ ამ ქვეყნიდან ქრისტესთან იმყოფებოდეთ და დღევანდელი დღესასწაული განსაკუთრებულად ხაზს უსვავს ქრისტესთან შეხვედრას და გილოცავთ ამას და დილას რომ მოვდიოდი, არ ვიცი, ეხლა გადაღლილობის გამო იყო თუ ამინდიც ისეთი რაღაცა
ამერიკა ხო ჭკვიალა ქვეყანაა და დიდი შესაძლებლობების და ძალიან ხშირად ის ძალიან ლამაზად და მშვენივრად ჩანს, მიმზიდველად ხან მაცდურად და თქვენ უფრო კარგად იცით როგორი მაცდურია ამერიკა, როცა ის დიდ შესაძლებლობებს გამფენს შენს წინაშე და გიზიდავს და შეიძლება მთელი შენი ცხოვრება წაიღოს და ჩაკლაპოს, აი დღეს ხვალ და საერთოდ აქ დაბერდეს ადამიანი, ესეც შესაძლებელია მოხდეს. ჭკვიალა და ლამაზია, მაგრამ აი დღეს დილას რომ მოვდიოდი, მეჩვენებოდა რომ ის არის ნაცრისფერი და ფიქრობდი რა ცოდოა ყველა ის ადამიანი, რომელიც ახლა აქ ცხოვრობს. და ვფიქრობდი რომ გამოსავალი ამ სიტუაციაში რა არის და ერთადერთი ნათელი რომელიც აი ამ დროს ჩანდა ჩემს ცნობიერებაში იყო ჭეშმარიტი რწმენა, იმიტომ რომ თუ ადამიანი ქრისტიანია, როგორი ესე იგი ზღვა საცდურების ოკეანეშიც არ უნდა იყოს და როგორი შესაძლებლობები, დაუსრულებელი შესაძლებლობებიც არ უნდა ჩნდებოდეს ჩვენ თვალწინ, რასაც ამერიკა იძლევა და ეს პლუსია, რა თქმა უნდა, ამერიკის, მაგრამ ეს პლუსი შეიძლება მინუსად გადაიქცეს თუ ადამიანმა ღმერთი დაკარგა, თუ ადამიანი მორწმუნეა ის კონცენტრირებულია ქრისტეზე და ამ შესაძლებლობებიდან მხოლოდ იმას აიღებს, რაც მისთვის და მისი ოჯახისათვის მნიშვნელოვანია, ამ ყველაფერს მოამთავრებს და სამშობლოში დაბრუნდება. ანუ იესო ქრისტე არის გადამრჩენელი ყველაფრისა და მათ შორის ემიგრაციისაც, როცა ემიგრანტი ღირსეულად, ძლიერად, გონივრულად თავის დროზე, რაც თავარია, ბრუნდება სამშობლოში. როგორც გითხარით, ერთ-ერთი სტრესული არის სწორედ აი ის, რომ ადამიანი უცხოებაშია და ბუნებრივი ადამიანის სიმშვიდეს ეძებდა. ვფიქრობდი, რომ აი რატომ აქვს ადამიანს სტრესები? რა არის სტრესების გამომწვევი ონტოლოგიური, ანუ არსობრივი მიზეზი რა არის? რატო გვაქვს ეს სტრესები? გულისხმობს სტრესს არა როგორც ბიოლოგიურ არსებას. უკაცრავად, მაგრამ ტარაკანა რო დასვა და თითი მიუახლოვო, იმასაც სტრესი ექნება და გაიქცევა იმ წამსვე. დაფახვილი რო დარბის ხოლმე. რატო? იმიტომ რომ ბიოლოგი სცენარესაც კი არა თუ წერს, სცენარესაც კი იცით, მოგეხსენებათ, რომ იქ ჩდილი როცა აქეთ მზისკენ გადაიხრება და თუ რაღაცას შეავიწროებ სცენარეს, რაღაცნაირად ის იტანჯება როგორც ცოცხალი ორგანიზმი. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ სტრესებზე, ვსაუბრობთ არაცხოველურ სტრესზე. რომელიც ჩვენ ცხოველური ბუნებაც გვაქვს, ბუნებრივია და მაგალითად თუ ძალიან აინთება ეს შუქი შემაწუხებს და სტრესს მივიღებ გარკვეულწილად აი ამ დიდი ძლიერი შუქისგან, თუ ძლიერი შუქი იქნება, ხო? ან თუ დაბნელდება, სიბნელე შემაწუხებს. ამაზე არ ვსაუბრობთ. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმ სტრესზე, რომელსაც მხოლოდ ადამიანი განიცდის. კიდევ ვიმეორებ, ადამიანი განიცდის იმას, რასაც ცხოველიც განიცდის. ამაზე არ ვსაუბრობთ. ჩვენ განვისვით მხოლოდ იმ სტრესზე, რომელსაც ადამიანი განიცდის და რატომ განიცდის ადამიანის სტრესს, როგორც ადამიანი კიდე ხას უსვავ და არა როგორც ცხოველი. როგორც ცხოველიც განვიცდით. მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც ადამიანი. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ადამიანი მუდმივად იმყოფება სტრესულ მდგომარეობაში, ეს არის ის, რომ ერთის მხრივ ადამიანი ატარებს ღვთაებრივ თვისებას თავისუფლებისას და მეორე მხრივ ის არის დეტერმინირებული ყოფიერებაში. აი გასაგები რო იყოს, ამ სამყაროში ყველაფერი არის მიზეზ შედეგობრივ ჯაჭვში ჩაკერული. არაფერი არ ხდება ისეთი იმას თავის წინამორბედი მოვლენა რომ არ ქონდეს. ყველაფერს, მათ შორის ჩვენ აზრსაც კი რაღაცა წინამორბედი მოვლენა გააჩნია. რეალურად ამ სამყაროში თავისუფლება არ არსებობს, შეუძლებელიც კი არის რაიმე თავისუფლება არსებობდეს, იმიტომ რომ სამყარო არსებობს როგორ, ხო, ბიძგი მიეცა, ღმერთმა იმპულსი მისცა, ბიძგი დღეს ახლა მეცნიერები დიდ აფეთქების თეორიასაც უწოდებენ, ბიძგი მიეცა და ამ ბიძგის საშუალებით წავიდა პროცესები და ჩვენც ამ პროცესის გაგრძელება ვართ და ამიტომ თავისუფლება არ არსებობს ამ სამყაროში. მაგრამ ამავე დროს ადამიანი ინტუიციურად გძნობს, რომ თავისუფლება აქვს. ამიტომაც არის რომ სინდისი რო გვამხელს ხოლმე. რატომ გვამხელს სინდისი? იმიტომ რომ გძნობ რომ ერთის მხრივ განპირობებულია ჩემი ყოფიერება რაღაცაზე ვარ დამოკიდებული, მაგრამ შინაგანად პასუხისგებლობას გძნობ ჩემს აქციელზე, ჩემს სიტყვაზე, აზრებზეც კი და გულის სიტყვებზეც კი გძნობ პასუხისგებლობას. ხანდახან მეშინია მე ამ პასუხისგებლობის და თუ მორწმუნე ვარ, ღმერთისაც კი მეშინია რომ პასუხს ვაგებ ის წინაშე და რატომ ეშინია? რატომ გძნობ პასუხისგებლობას? იმიტომ რომ თავისუფლება მაქვს მე რაღაცნაირად უცნაურად მონიჭებული. აი დიდი ფილოსოფოსი კანტი ამბობდა რომ ესე იგი თუ სამყაროში ერთი ადამიანი ერთხელ მაინც
ყოფილა თავისუფალი, ესე იგი ღმერთი არსებობს. იმიტომ რომ თავისუფლება ღვთაებრივი თვისებაა. იმიტომ რომ ღმერთი ხო არავისგან არ შექმნილა, ღმერთი ხო თავისთავად არსებობს. მისი არსებობას გარედან ბიძგი ხო არ ქონია, ამიტომ ის არის აბსოლუტურად თავისუფალი და თუ ადამიანში არის თავისუფლება პოტენციაში, თუნდაც არ რეალიზებული, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი არის ტრანსცენდენტული სამყაროს მიღმიერი ღმერთის ქმნილება და ღმერთი არსებობს და ადამიანი მართლაც ყოფილა ღვთის ხატი და მსგავსი და თუ ეს 100-ია და მე მწამს რომ 100-ია და თქვენც იმედია გჯერათ რომ 100-ია და ვიღაცამ რომ გითხრათ რომ თავისუფლებას წაგართმევო თქვენ არ დათანხმდებით, ესე იგი გჯერათ რომ ის თავისუფლება თქვენში არსებობს, მაშინ იცოდეთ რომ სტრესი გარანტირებულია, იმიტომ რომ ჩვენში თავისუფლება და ის რაც დეტერმინირებული, ანუ მიზეზშედეგობრივ ჯაჭვში ვარ ჩაკერული, ის აუცილებლად შინაგან კონფლიქტში მოდის ერთმანეთთან და ჩვენში სულ რაღაცა პრობლემას და შფოთს იწვევს. ეს ერთი. ეხლა მეორე მიზეზი. ადამიანი არის ინდივიდუალური არსება, აბსოლუტურად უნიკალური. მაგალითად იცით, რომ ანაბეჭდები ყველას აქვს აბსოლუტურად უნიკალური. და არა მარტო ანაბეჭდები, თვალის ის რაღაცა ფორმაც და შიგნით ის გუგაც და ყველაფერი ადამიანში აბსოლუტურად უნიკალურია. სულ რო ტყუპები ნახოთ, რომელსაც ვერ გაარჩევ, სინამდვილეში ისინი არიან აბსოლუტურად განსხვავებულები. ყველა ადამიანს აქვს სრული უნიკალური ინდივიდუალურობა, მარტო ხორცში კი არა, არამედ ფსიქიკაშიც და სულშიც და ყველაფერში აბსოლუტურად. აი ეს არის. მაგრამ ეს ინდივიდუალიზმი არის, როგორ გითხრათ, ადამიანის ეგოიზმის მკვლევარი. ეს არის ის ინდივიდუალიზმი, რომელიც გააჩნია ცხოველსაც. მაგალითად, ორი ერთნაირი წინწკლებიანი ჟირაფი არ არსებობს, ყველა ჟირაფს თავისებური წინწკლები აქვს. ანუ ეს არის ინდივიდუალიზმი არის ის, რაც ცხოველსაც გააჩნია და ინდივიდუალიზმი, რომელიც ყველას გაგვაჩნია და ამაში შედის ჩვენი გოგონებით ხორციელი მოთხოვნილებების და სიამოვნებების და ხასიათის ის თვისებები, როგორიც არის ეგოიზმია, სიამაყე, ამპარტავნება და ასე შემდეგ, პატივმოყვარეობა, ეს არის ჩაკეტილი არსების თვისება, რომელიც განასხვავებს მას მეორე ჩაკეტილი არსებისაგან და მათ შორის ფაქტურად ისეთი განსხვავებაა, რომ ესე იგი ისინი სხვადასხვანი არიან. მაგრამ არსებობს მეორე რამ, რაც ადამიანში არსებობს, ეს არის პიროვნულობა. და აი პიროვნულობა მხოლოდ ადამიანს გააჩნია ისიც პოტენციაში თავისუფლებასა ვით და პიროვნულობა არის ღვთის ხატება და მსგავსების გამო. ადამიანი რადგან ღვთის ხატი და მსგავსია, ამიტომ მას აქვს თავისუფლებას და პიროვნულობას, რომელიც ღმერთის თვისებაა და ღმერთში ნახეთ როგორ არის, ღმერთი არის ერთარსება, მაგრამ მასში არის სამი პიროვნულობა, სამპიროვნება, ერთარსება. ეს რას ნიშნავს? არსება, ბუნება და პიროვნება ერთმანეთზე არ დაიყვანება. იმიტომ როგორ შეიძლება ერთმანეთზე დაიყვანებოდეს, როცა მამა ღმერთი არის მთლიანი არსება ღმერთი, ძე ღმერთი არის მთლიანი არსება ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი არის მთლიანი არსება ღმერთი, ოღონ ეს ერთი არსებაა, სამი არსება კი არ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ პიროვნულობა და ბუნება სხვადასხვა რაღაცაა და ბუნება არის ინდივიდუალური და ეს ინდივიდუალიზმი არის ბუნება და პიროვნულობა ბუნებაზე არ დაიყვანება და პიროვნულობა ღვთაებრივი ნიშანია ჩვენში და პიროვნულობა, აი მაგალითად პრაქტიკაში როგორ განსხვავდება. ვთქვათ, ცოლ-ქმარი ერთმანეთი უყვართ დაქორწინდნენ და ორივე არის ჩვეულებრივად, როგორც ყველა ადამიანი, ინდივიდუალისტი და ეს ინდივიდუალიზმი ვლინდება ეგოიზმში. რაში ვლინდება, რომ ყველა ადამიანს აქვს თავის სიმართლე, თავის შეგრძნებები, თავისი სიამოვნებები და ყველაფერი მოძრაობს მის გარშემო. ხო და ცოლ-ქმარი ერთმანეთი როცა უყვართ, კარგ შემთხვევას ვამბობ, გზნებარე სიყვარული და დაქორწინდნენ ახლა ერთმანეთთან და უცებ წოდა ხანში გადის და იწყებენ ჩხუბს, გაუგებრობები, მიზეზები 1000 მოიძებნება და შეიძლება ოჯახი დაინგრეს კიდევაც. და მე ვფიქრობ, რატო დაემართათ ესე? იმიტომ, რომ ისინი ვერ მიხვდნენ, რომ ცოლ-ქმრობა თუ გინდა რომ გადარჩეს, ინდივიდუალიზმი უნდა გაარღვიო და დაიწყო პიროვნული ცხოვრება. რითი განსხვავდება პიროვნული ურთიერთობა ინდივიდუალიზმისგან? ინდივიდი, ესე ამბობს, მე შენ მჭირდები, ესე იგი, მე შენთან ყოფნა მსიამოვნებს
შენ მე მიგებ და ასე შემდეგ. გიყვარ ვარ, ხო გიყვარ ვარ, უნდა გიყვარდე მე. და პიროვნება როგორ ამბობს? პიროვნება ამბობს მე შენ გჭირდები. ესე იგი მე შენ მოგემსახურები, მე შენ მიყვარხარ და მე შენთვის თავს გავწირავ, ანუ გასცემს. ინდივიდი იღებს, პიროვნება გასცემს. ნახეთ, პიროვნულობა ღვთაებრივი თვისება როგორ არის? ღმერთი ხო ესეთია, მამა გასცემს ძისა და სულიწმინდისთვის, ძე გასცემს მამისა და სულიწმინდისთვის, სულიწმინდა გასცემს მამისა და ძისთვის და მთლიანად ყოვლადწმინდა სამებამ ერთი ნება აქვთ რა მათ, გადაწყვიტა და ძემ გასცა ბოლომდე საკუთარი თავი მიიღო რა ადამიანური ბუნება ჩვენთვის და მოკვდა ჩვენთვის. ამიტომ ეს კონფლიქტი, რადგან ჩვენ ღვთის ხატი და მსგავსი ვართ, პიროვნულობასა და ინდივიდს შორის ეს კონფლიქტი მუდამ არსებობს. და თუ ჩვენში პიროვნება არ გაიმარჯვებს და თუ ჩვენში როგორ არის ეს მერყევია რა აქეთ იქით და თუ ჩვენში პიროვნება არ გაიმარჯვებს და საბოლოოდ მყარ ინდივიდუალისტებად ჩამოვყალიბდებით, იცოდეთ თუ ჩვენზე აუტანელი ადამიანი არ იქნება. რაც არ უნდა გეგონოს კეთილშობილური, რაც არ უნდა გქონდეს მართლაც კეთილშობილური თვისებები, რაც არ უნდა სიკეთეს აკეთებდე, ასე იგი აუტანელი იქნები შენ, იმიტომ რომ ყველა შეავიწროებ შენს გარშემო, იმიტომ რომ ყველაფერი გინდა შენს გარშემო ტრიალებდეს. თუნდაც სიკეთეს აკეთებდე, მაინც ყველაფერი გინდა შენს გარშემო ტრიალებდეს. მაგრამ ამას ჩვენი ხატება და მსგავსება ღვთისა ვართ რა, არ ეთანხმება და ჩვენი სინდისიც არ ეთანხმება, თუ მორწმუნე ვართ, ესეც არ ეთანხმება და სულ კონფლიქტია. ესეც იწვევს სტრესებს. კიდევ ერთი, დროსა და სივრცეში დეტერმინირებულობა და მარადიულობა ადამიანის ყოფიერებაში. ეს დაახლოებით იგივეა თავისუფლება და დეტერმინიზმი რო ვთქვით და ნუ აი აქაც ესეთი რამეა. ანუ ერთის მხრივ ჩვენ დროსა და სივრცეში ვარ. დავიბადე თქვათ 1960 წელს და ეხლა ვარ თქვათ აი 21 საუკუნეში გადმოვედი 2025 წელია და ჩემი თავი ვიცი, ნუ საიდანღაც მახსოვს დღევანდელ დღემდე. და კიდე რამდენხანი ვიცხოვრებ არ ვიცი. ანუ დროსა და სივრცეში ვარ გაწელილი, დროსა და სივრცეში და მე არ შემიძლია დროის გარეშე არსებობა. შეუძლებელია, აბა ვიღაცა გადით დროის გარეთ. მე არ შემიძლია სივრცის გარეშე არსებობა. მაგრამ ამავე დროს მე ხო არა ვარ მარტო ხორცი, არც მარტო სული ვარ, იმიტომ რომ ღვთისმეტყველება მართლმადიდებლური ამბობს, რომ ადამიანი არის ხორცი, სული და კიდე რა არის? ღმერთი. ხორცი, სული და ღმერთი. ხორცი, სული და ღმერთი. გესმით? აი ადამი როგორ შეიქმნა? ხო შეიქმნა ადამი და მე ღვთის სუნთქვა იქნა ჩაბერილი. ადამიანი ღმერთის გარეშე არასოდეს არ არის. ეს ბოლომდე რა არის? არავინ არ იცის, მაგრამ სამაგიეროდ ქმნილება ვარ და შემიძლია ღმერთთან კომუნიკაცია. ეს რა თქმა უნდა ადამიანის გონებასთან კავშირშია. გონება ტვინთან კი არა, ადამიანის შემეცნების უნართან. ასია თუ ისეა, ჩემში ინტუიციურად განიცდება მარადიული ყოფიერება. რა არის მარადიული ყოფიერება? ეს არის ყოფიერება, სადაც არც სივრცეა, არც მატერია და არც დრო არ არის. აი, როცა ვსაუბრობ მარადილ სიცოცხლეზე, ხანდახან ფიქრობენ, რომ სასუფეველი მარადიული სიცოცხლე არის უსასრულოდ გაწელილი დრო. საუკუნები დაუსრულებელი. ესე არ არის. მარადისობა არ არის დრო. აბა რა არის? არ ვიცით. ეს არის რაღაც ყოფიერები, ისეთი ყოფიერება, რომელშიც დრო არ არის. მაგრამ თან არის. არა, დრო კი არ არის, ყოფიერება არის, მაგრამ დრო არ არის. ეს რაღაც უცნაური რამ არის. და ადამიანი ამას თავის თავში ატარებს. გესმის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტიურად ღმერთი არის მარადისობა, ცალკე მარადისობა არ არსებობს. ესეც მნიშვნელოვანია. თავად ღმერთია მარადისობა და ღმერთი როგორც მარადისობა გამსჭვალავს ადამიანურ სიცოცხლეს და მათ შორის თითოეულ ადამიანს, ამიტომ ადამიანში ესეც იწვევს სტრესულ მდგომარეობას, რომ ერთის მხრივ ის მარადიულია და სულ ენატრება მარადისობა, ანუ სულ ენატრება ღმერთი, თუნდაც ურწმუნო იყოს და ბედნიერებას იმიტომ ეძებს ადამიანი, რომ ბედნიერება მხოლოდ ღმერთშია და იმიტომ ვერ პოულობს, რომ ღმერთის გარეთ ეძებს. მეორე მხრივ მარადისობა გამსჭვალავს ჩვენს ცხოვრებას, მათ შორის ღვთისმსახურებას. აი გესმით, დღესაც აი ითქვა, ხო ხვალეც ითქმება. მიიღე და ჭამეთ, ეს არის ხორცი ჩემი. სუთამისგან ეს არის სისხლი ჩემი. და იცით რომ ადამიანი რომელიც დგას წირვაზე, რომელსაც აქვს უფლება ზიარებისა და თუ ადამიანი არ ეზიარება ხორცსა და სისხლს, ძალიან მძიმე ცოდვაში ვარდება და ეს ცოდვა იმდენად მძიმეა,
როცა ესმის ეს სიტყვები მიიღეთ და ჭამეთ ჩემი ხორცია და ეს ჩემი სისხლია და ადამიანი როცა ამაზე უარს ამბობს ეს ცოდვა იმდენად ძიმია რომ საეკლესიო კანონში წერია ესეთი რამე თუ ადამიანი ერისკაცია უზიარებლად დაისაჯოსო და თუ მღვდელია ესწრება და არ ეზიარება განიკვეთოს მღვდლობიდან რა უცნაური რამეა რატომ არის ესეთი მკაცრი სასჯელი იმიტომ რომ ეს სიტყვები სპექტაკლი კი არ არის ეს სიტყვები უბრალოდ გახსენება კი არ არის 2000 წლის წინ ნათქვამისა არამედ ეს არის რეალური სიტყვები იმიტომ რომ ღმერთი ღვთისმადლის გამო ჩვენ მიმყოფებით საიდუმლო სერობაზე ქრისტესთან ეს ქრისტეს სიტყვებია რომელიც გვესმის გესმით და ეს რომ 2000 წლის წინანდელი მდგომარეობაა ზუსტად და ეს დრო თითქოს გაქრა და პირდაპირ საიდუმლო სერობაზე მიმყოფებით იმიტომ არის ეს პური ხორცი და იმიტომ არის ეს ღვინო სისხლი თორე ეს რომ აქ ხდებოდეს არსობრივად მაშინ ის პური და ღვინო იქნება მაგრამ საქმეც იმაშია რომ ღმერთი მოქმედებს და სადაც ღმერთია იქ დრო არ არის და აი მოკლედ იმის თქვა მინდა რომ მარადისობა გამსჭვალავს ჩვენს ყოფიერებას და ღვთისმსახურებაში სულ მარადისობაა ამავე დროს ჩვენ რეალურად ფიზიკურად ვიმყოფებით დროსა და სივრცეში და ეს მუდამ ტკივილს გვაყენებ და ეს კიდევ ერთ-ერთი მიზეზია ჩვენი სტრესებისა რომელიც ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი რამ ესე იგი ადამიანის მიერ საკუთარი თავის იდენტიფიცირება აი მე ვარ ადამიანი და ვინ ვარ მე ხო ესე იგი 13-14 წლის თინეიჯერი რომ მომწიფდება და მშვენდება და ლამაზდება სუსარკეში რომ იყურება განსაკუთრებულად გოგონები ნუ ბიჭებს ცოტა ნაკლებად უნდა გვჭირდეს ეს არ გვეკადრება ნამეტანი პრანჩოა ხო ესე იგი მთელი თავის იდენტიფიცირებას ახდენს თავის გარეგნობაზე ხო სწორია აუ რა ლამაზი ვარ რა კარგი ვარ რა მშვენიერი ვარ იპრანჭება აი ეს ანუ რასთან ახდენს ადამიანი თავის იდენტიფიცირებას ხო ეს შეიძლება მოხდეს გარეგნობასთან ხო ნიჭიერებასთან რა მაგრამ მღერი ვარ რა მაგრამ თქვათ რა მაგარი სპორტსმენი ვარ ეს შეიძლება მოხდეს მეცნიერებასთან ეს შეიძლება მოხდეს საზოგადო მოღვაწეობასთან რა მაგარი პოლიტიკოსი ვარ და ასე შემდეგ ანუ რაღაცა გარეგანთან მოხდეს ჩემი თავის იდენტიფიცირება რომ მე ვარ ეს ნუ გარეგნობა ყველაზე უმდაბლესია იმიტომ რომ გარეგნობა ხო არ არის ადამიანი მაგრამ ესეც მატერიალურია და თუნდაც ესე იგი მაღალი დონის მეცნიერი ან ხელოვანი იყო და თქვათ პოლიტიკოსი იყო და ამ შემდეგ ანუ რასთანაც არ უნდა მოახდინო საკუთარი თავის იდენტიფიცირება ამ სამყაროში ეს არის იდენტიფიცირება საკუთარი თავისა მატერიასთან სივრცესთან დროსთან ნუ ამ ქვეყნიურ ყოფიერებასთან და ამ დროს შენ გაქვს ინტუიცია მუშაობს შენში ეს მორწმუნე ხარ თუ ურწმუნო რომ ეს ყველაფერი დროებითია, სისულელია, შენ ტრანსცენდენტულთან, ანუ სამყაროს მიღმიერთან, ანუ მარადიულთან ხარ, მარადიულთან ზიარების პოტენციური შესაძლებლობა გაქვს. და პოტენციურად შენ ნაზიარებიც ხარ მარადისობასთან. ყველა ქრისტიანმა იცის, ვინც წმინდა წერილთან მეგობრობს და ვინც ეზიარება. პავლე მოციქულის სიტყვები ეფესელთა მიმართ. ეკლესია ვართ ჩვენ და ეკლესია არის სხეული ქრისტესი და თავი არის ქრისტე, ჩვენ ვართ სხეული და რადგან ჩვენი თავი ზეცაშია, როგორც ოქროპირი ამბობს, სადაც თავია, იქ სხეულია და სადაც სხეულია, იქ თავია, ანუ ჩვენსა და ქრისტეს შორის ორგანული კავშირია, რადგან ჩვენი თავი უკვე ზეცაშია, პავლე მოციქული ამბობს, რომ ქრისტემ უკვე ნახეთ როგორ ამბობს, უკვე ზეცაში დაგვხსნა, ანუ უკვე ზეცაში ვიმყოფებით, ანუ პოტენციაში ჩვენ ზეცაში ვართ, ანუ ღმერთთან ვართ. რა თქმა უნდა ამის სრული რეალიზება მოხდება მერე როგორც აპოკალიფსში წერია მე დავჯექი მარჯვენით მამისა და მე მინდა თქვენ დაჯდეთ ჩემს მარჯვნივ ქრისტე ამბობს როგორც მე დავჯექი მარჯვენით მამისა ხო ეს სრული რეალიზება მოხდება თუ ცხონდებით მარადისობაში და დავჯდებით ქრისტეს მარჯვნივ როგორც ღვთის შვილები და როგორც მადლით ღმერთნი საოცარი დიდებულება გველოდება ჩვენ საოცარი ეს ისეთი განსაცვიფრებელი რამ გველოდება რომ აი წარმოუდგენელია სიხარულისაგან უნდა ხტუნაობდეთ კიდევაც ისეთი რამეა როგორც პავლე მოციქული ამბობს ისეთი სიხარული განუმზადა ღმერთმა თავის მოყვარეს რომელიც არც თვალს უხილავს არც ყურსმენია და არც გულს არ შეხებია მაგრამ უკვე აქ პოტენციაში ეს არსებობს და ნახევრად რეალიზებულია და ეს ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში როგორც გითხარით პავლე მოციქული პირდაპირ გვეუბნება რომ ჩვენ ზეცაში დაგვხსნა უკვე უფალმა გესმით უკვე ზეცაში ვართ ადამიანი ამას ყველაზე მეტად შეიძლება შეეხოს ზიარების დროს და სიღრმისეული ლოცვის დროს. ხო და აი ეს
ეს განცდა ერთია და პოტენციაში ამის ინტუიცია მეორეა. ამიტომ ადამიანი რასთან ახდენს თავის იდენტიფიცირებას. როცა ადამიანი ახდენს თავის იდენტიფიცირებას აი ამ გარეგნულთან და ცხოვრების წესთან და ნიჭიერებებთან, ადამიანი ყოველთვის იტანჯება და ყოველთვის სტრესული მდგომარეობა ვერ გამოდის ამ რაც არ უნდა წარმატებული იყოს, ადამიანი ვერ გათავისუფლდება სტრესიდან, იმიტომ რომ თავის თავში არსებულ მარადისობას ვერსად ვერ წაიღებს. როგორც ათეისტიც არ უნდა იყო. ამით შენ რო ათეისტი ხარ, არც ღმერთი გაქრება და არც შენი ღვთის ხატება და მსგავსება და შენი მარადისობასთან წილნაყარობა გაუქმდება. და ამიტომ სანამ შენში მარადიული ყოფიერება არ რეალიზდება, შენ აუცილებლად იქნები სტრესულ მდგომარეობაში. ეს უნდა გვახსოვდეს. სიმშვიდის დეფიციტი და ან სიმშვიდე რო არა გვაქვს, სტრესის საპირისპირო მდგომარეობა სიმშვიდეა, ხო? ეს არის ცხოველური და დემონური არსებობის ერთგვარი სტანდარტი, იმიტომ რომ ცხოველი არასოდეს არ არის მშვიდად. იცით, რომ ცხოველი ყოველთვის ეხლა გადაგვარებული ცხოველი ბუხართან რო ძაღლიწევს და ძინავს, ეგ სხვა არის. აი ნამდვილი ცხოველი, რომელიც ბუნებაში ცხოვრობს, ის მუდამ სულ სტრესულ მდგომარეობაშია. იმიტომ რომ სულ საკვებს ეძებს, სულ რაღაც საშიშროება, რაღაც ამარ შეჭამოს. და ასევე ეშმაკი, რომელიც აი სასოწარკვეთილების სულად იწოდება, იმიტომ რომ მან იცის გარდაუვალი განადგურება, გარდაუვალი წარწმენა და ემუქრება და სულ ბოღმით სავსეა. და ამიტომ ადამიანი, რომელიც სტრესულ მდგომარეობაშია, ხო, თან ეს თუ სტრესული მდგომარეობა პერმანენტულია და სულ არის, ეს არის ცხოველური და დემონური მდგომარეობა. და ნახეთ წმინდა მამები როგორ გვასწავლიან, თუ ადამიანი უღმერთოდ ცხოვრობს, ის ან ცხოველს გავს, ან ეშმაკს, ან ორივეს ერთდროულად. უფრო გასაგები რო იყოს. ადამიანი, რომელიც უღმერთოდ ცხოვრობს და ცხოვრობს ხორცის თვისებით. რა არის ახლა ხორცს რა უნდა? კაი ჭამო, კაი სვა, ქვენა გზნობები მოგეხსენებათ, ყველაფერს ხوار დავაწვრილმანებთ, ადამიანს მუდმივად აქვს ამის მოთხოვნილება და ცხოველზე უფრო მეტად და უარესად. და მთელი შემოქმედებითი უნარი ჩადებული აქვს ამ ცხოველურ სიამოვნებაში. სიამეთმოყვარეობა ერთ-ერთი ბნება, რომელიც დაბადებიდან გვენიჭება. მაგრამ სულიც ხო გვაქვს და სულს კიდე სიამაყე, ამპარტავნება, ეგოიზმი, შური, ანგარება, უსიყვარულობა, გესმით რა მდგომარეობაში ადამიანი, რომელი იტყვის, რომ ეს ჩვენ არა გვაქვს, ეს ჩვენ ყველას გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ ცხოვრობთ აი ამ ცხოველურ და დემონურ მდგომარეობაში. სიმონ ახალი ღვთისმოწყალე, იცით რას ამბობს? ეხლა სიმონ ახალი ღვთისმოწყალე ხშირად არ უყვართ ხოლმე. არადა მე გეტყვით, რომ ეს არის, წმინდანი, რომელიც უბრალოდ ანათებს და ისეთ ნიშნულს გვაძლევს ზემოთ, რომ ყოველთვის თავდაბლობაში იქნები, იმიტომ რომ შენ იცი, რომ აი ადამიანი შეიძლება იქამდე ავიდეს და შენ სადახარ. ესეთ რამეს ამბობს. თუ ადამიანში ქრისტე არ ცხოვრობს, ადამიანში როგორც ტაძარში და ჩვენ ტაძარი უნდა ვიყოთ, პავლე მოციქული პირდაპირ გვეუბნება, არ დაგავიწყდეთ, რომ ღვთის ტაძარნი ხართ. ეს არის ახალი აღთქმის ადამიანი, ძველი აღთქმის ადამიანისგან განსხვავებით. ძველი აღთქმის ადამიანთან ღმერთი გარედან იყო, გარეთ და ახალი აღთქმის ადამიანში ღმერთი შიგნით არის და პავლე მოციქული გვაფრთხილებს არ დაგავიწყდეთ. და ღვთის ტაძარი ნიშნავს, რომ შენში ღმერთი ცხოვრობს. და თუ შენში ღმერთი არ ცხოვრობს, უფალი ნახეთ რას ამბობს, ქრისტე გვაფრთხილებს სახარებაში. ეშმაკი საკუთარ სახლად გთვლის, რომელიც პერიოდულად შემოივლის ხოლმე. და გნახავს, რომ თუ ღვთის მადლი არ არის, იქ მკვიდრდება. ხო და სიმონ ახალი ღვთისმოწყალე ამბობს, თუ შენში ქრისტე არ ცხოვრობს, აუცილებლად ცხოვრობს ეშმაკი. ეს ახლა კი არ ნიშნავს, რომ მაინდა-მაინც ეშმაკეული ხარ, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ შენ რო ეგოისტი ხარ, ანგარებიანი, ამაყი, ამპარტავანი, შურიანი, უსიყვარულო და ასე შემდეგ და მიწიერი მიდრეკილებების სავსე ეს თვისებები ხანდახან უიმედობაში, დეპრესიაში, სასწარკვეთილებაში, მოწყენილობა ხო თითქოს ფიქრობთ, რომ შეიძლება არაფერია, ეს უმძიმესი ნიშანია უღმერთობისა. ეს ყველაფერი დემონური თვისებებია. ამიტომ როცა ადამიანი ამ მდგომარეობაში იმყოფება, ისე შემოდის და ისე გადის, ვერც კი გაიგებ, იმდენად ერთგვაროვანია შენი სული და ეშმაკი ამ დროს. ასე რომ ესეც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის პრობლემა. და კიდევ ერთი, რადგან სიმშვიდის დეფიციტი არის ცხოველური და დემონური არსებობის სტანდარტი, ამიტომ შესაბამისად სიმშვიდის მოპოვება არის ცხოველური და დემონური მდგომარეობიდან თავის დაღწევა. და ეს ნიშნავს, რომ აქედან თავი უნდა დავახციოთ, ოღონ არა ბუდისტურად. ბუდისტურად არა. რა არის ბუდიზმი? ბუდიზმის პრინციპი.
ბუდისტები არიან წარმართები, რომლებიც არ იცნობენ ღმერთს. არ მიიღეს მათ ქრისტეს გამოცხადება, ბიბლიური გამოცხადება არ მიიღეს. ისინი თვითონ ეძებენ ღმერთს და ადამიანმა თავისი შესაძლებლობებით, ადამიანი თავის შესაძლებლობებით მიხვდა, რომ სურვილები იწვევს ტანჯვას. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ებრძოლონ სურვილებს და სურვილს როგორ ებრძვი, თუ შენში გრძნობები და ემოციები არ მოკალე. ამიტომ ბუდიზმის მთელი რელიგიური პრაქტიკა და ესე იგი მედიტაციები მიმართულია იქითკენ, რომ ადამიანმა თავის თავში მოკლას სურვილები, გრძნობები, გესმით? და შესაბამისად, ფაქტობრივად ხორციც მოკლას და გრძნობებიც მოკლას და ემოციების და სულიც მოკლას. მე სიმშვიდეში არიან. ეს სიმშვიდე არის მკვდარი სიმშვიდე. სიმშვიდე, რომელიც სიკვდილის მატარებელია. მკვდარს რო სიმშვიდე აქვს რა, ეგეთი სიმშვიდეა, გესმით? და როცა ჩვენ საუბრობთ, რომ სიმშვიდე უნდა მოვიპოვოთ და ამით დავახციოთ თავი ცხოველურ და დემონურ მდგომარეობას, ხას უსვამთ, რომ სიმშვიდე უნდა მოვიპოვოთ, ოღონ ადამიანური ბუნება უნდა შევინარჩუნოთ, შევინარჩუნოთ ემოციები, შევინარჩუნოთ სურვილები, შევინარჩუნოთ გრძნობები, მათ შორის სიყვარულისა და თვით სიძულვილისაც კი, ოღონ სიძულვილი უნდა და მრისხანებისაც კი, ოღონ მრისხანება და სიძულვილი უნდა მიმართული იყოს ბოროტების წინააღმდეგ და ბოროტება რა არის? ბოროტება არის ღვთისნების საწინააღმდეგო მდგომარეობა, რომელიც კონცენტრირებულად ვის გააჩნია ეშმაკს. ადამიანს არ უნდა უყვარდეს ეშმაკი და მისი საქმეები. და როგორც ნათლობის დროს ხდება, ადამიანი სანამ მოინათლება, ის არა მარტო უარყოფს ეშმაკის საქმეებს, არამედ ანერწყებს, ფუი ეშმაკს ამბობს. გესმით? ანუ და ადამიანს უნდა უყვარდეს, ადამიანი ესე პასიური, ხო, შვიდი ვარ. ეგ არ არის ეგ არის სიკვდილი. ადამიანი გულმხურვალე, ცეცხლის მატარებელი უნდა იყოს. ამიტომაც ადამიანში არა უბრალოდ სიყვარული უნდა იყოს, რომელსაც ბუდიზმი ებრძვის, არამედ ტრფიალება, ანუ სიყვარულის განსაკუთრებული მძაფრი გამოვლინება ღვთისადმი. გესმით? ეს არის საოცრება ზუსტად, რომ ადამიანში თან საოცარი გზნობების ცეცხლია ქრისტიანში და თან მშვიდია. რატომ? იმიტომ რომ ეს სათნოებები, მათ შორის სიყვარულისა, ხო, ეს არის ის სათნოებები, რომელიც ნიშნავს ჩვენში ღმერთის მყოფობას და ჩვენ და ღმერთს ერთ და იგივე სიცოცხლე რო გვაქვს და სიმშვიდეც თავად ღმერთისთვისებაა. ბოლო თეზისი ესეთი მიწერია, რომ ქრისტიანობა როგორც ერთადერთი გზა სიმშვიდეში დამკვიდრებისა, ამას გულისხმობს ზუსტად, რომ თუ ადამიანს უნდა საბოლოო ჯამში განთავისუფლდეს სტრესისგან, მან უნდა იცოდეს, რომ სტრესის საწინააღმდეგო მდგომარეობა, რადგან სიმშვიდეა, სიმშვიდე სათნოება და ქრისტიანისათვის არცეთი სათნოება არ არსებობს თავისთავად. ყველა სათნოება არის ღმერთი და ქრისტეს სიტყვებია ისწავლეთ ჩემგან მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა და როგორც ნებისმიერი ღირებულება და სათნოება სიცოცხლე იქნება ეს თუ სიყვარული იქნება ეს თუ მარადისობა იქნება ეს თუ სიმდაბლე იქნება ეს თუ გულმოწყალება იქნება ეს თუ სიმშვიდე იქნება ეს ყველაფერი არის ქრისტეს თვისებები და თუ ჩემ გულში ქრისტე როგორც ღმერთი დამკვიდრდება და ეს არის ზუსტად ქრისტიანობა მაშინ ყველა ამ თვისებით აღვიჭურვები მათ შორის სიმშვიდით და დამერწმუნოთ რომ ასეთი ადამიანი არის უბედნიერესი ადამიანი და მასზე არანაირი გარეგანი განსაცდელი, ტკივილი, პრობლემა, ემიგრაცია იქნება ეს თუ სხვა, სიკვდილის ჩათვლით არაფერი გავლენას არ ახდენს, ვერაფერი ადამიანს ვერ წაართმევს ბედნიერებას, სიმშვიდეს, სიხარულს, სიყვარულს, სიცოცხლის განცდას და ეს მას გადაყვება მარადისობაში. ამინ. მე მგონი ჩავეტია ნახევარსაათში. მადლობა მამაო. სულიწმინდისადმი ლოცვაში დილას საღამოს ვამბობთ და ვითხოვთ ჭეშმარიტების სულისაგან, რომლის მადლი ყველგან არის და ყოველსავე აღავსებს, მოვეთ და დაემკვიდრეთ ჩვენ შორის და წმინდანყვენ ყოვლისაგან ბიწისა, დააცხოვნე სახიერო სული ჩვენი. ანუ ცხონება სიწმინდის გარეშე არ არსებობს. თუ ყველგან არის სულიწმინდის ენერგია, ანუ მადლი, რატომ ვითხოვთ და ვთხოვთ, რომ მოვიდეს და დაემკვიდროს ჩვენ შორის? ეს პირველი შეკითხვა შეიძლება თუ ბოლომდე წავიკითხო. ხო, პირველი თო ჯერ პირველს გავცემ. ესე იგი, იმიტომ რომ სულიწმინდა ღმერთი და ზოგადად ღმერთი, ყოვლადწმინდა სამება
არ არის მოძალადე და ერთ-ერთი ყველაზე რასაც ის პატივს ცემს, პატივს მიაგებს, ესე ვთქვათ, ადამიანის თავისუფლებაა. ღმერთი, რომელიც არის ყოვლის შემძლე, ადამიანის თავისუფლების წინაშე ცოტა ისეთი ძნელი სათქმელია, მაგრამ უკან იხევს. გესმით, უკან იხევს. და ამიტომ ჯერ ერთი ვთხოვთ, რომ მოვიდეს და დაემკვიდროს ჩვენ შორის, მაგრამ ესეც არ არის საკმარისი. რასაც ვთხოვთ, ჩვენ უნდა ვეცადოთ იმის შესაბამისად ვიცხოვროთ. სიწმინდე მოვიპოვოთ, ხოლო სიწმინდე როგორ მოიპოვება? სიწმინდე რა არის სიწმინდე? სიწმინდას ბევრი განმარტება აქვს. მაგრამ ერთ-ერთი მოკლე განმარტება, რომელიც პრაქტიკაში გამოსაყენებელია, არის ის: სიწმინდე არის იქ, სადაც თავისუფალი არსება ღვთის ნებით ცხოვრობს. ამიტომაც არის, რომ ის რაც ცოდვა არის, იმას გაურბივართ და ვებრძვით და ის რაც ღვთისნება, იმას აღვასრულებთ და ამით განიწმინდება ჩვენი გული. აი ეს არის. და კიდევ ერთი, სულიწმინდა ღმერთი მკვიდრდება იქ, სადაც იდიდება იესო ქრისტე. ესეც წმინდა წერილის ეულისწავლებაა. მაგრამ იესო ქრისტე იდიდება იქ, სადაც ქრისტესადმი ერთგულებაა, ოღონ არა ეპიზოდური, არამედ სულ მთლიანი. ამიტომაც როგორი სახის ერთგულება და რას ნიშნავს მთლიანი? ანუ აღვასრულებთ იმას, რაც უფალმა გვითხრა და რა გვითხრა, რომ თქვენ ჩემი მოწაფეები ხართ, თქვენ ჩემი ძმები ხართ, თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, თქვენ შვილები ხართ. გესმით? აი ეს ყველაფერი თუ ჩვენ ცხოვრებაში სრულდება, ცდელობა გვაქვს ამის შესრულებისა, ჩვენში ქრისტე იდიდება და თუ ჩვენში და პლუს ეს ყველაფერი ამ ყველაფერთან ერთად ჩვენში შემოდის ქრისტესადმი სიყვარული და იმით ავკმაყოფილდებით, რომ მისი ცნება შევასრულოთ. არამედ ჩვენ თავად ქრისტესთან კომუნიკაცია გვჭირდება. ზიარება ერთ-ერთი ყველაზე უმაღლესი გამოვლენა ამისი და როცა ადამიანი ასე ცხოვრობს, რა თქმა უნდა, მისი ნება მოდის თანხვედრაში ღვთისნებასთან და უკვე ხელს აღარ უშლის ეს ღმერთს, რომ ჩვენში დამკვიდრდეს. და ძალადობით არ იძალადებს. და თან კიდევ ვიმეორებ, ჩვენი გული ამისთვის მზად უნდა იყოს და მზადყოფნაში მოდის მასში, როცა ჩვენ ვთანამშრომლობთ ღმერთთან და რასაც ვამბობთ, ისე ცხოვრებას ვცდილობთ. და იყავნება შენის რომ ვამბობ მამაოჩვენოში. უნდა ვიცოდე რა არის ღვთისნება და ვცდილობ მისი ნებით ვიცხოვრო. აი ეს მცდელობა თუ არ არის, ხო? არაფერი არ გამოვა. ადამიანი არ არის საგანი, რომელსაც ღმერთი მოკიდებს ხელს და გადადგავს სამოთხეში. ადამიანი ცოცხალია და ღმერთი ეკითხება: გინდა? გახსოვთ 38 წელი ავად რო არის ადამიანი და უფალი რო სილვამის წყალსაცავთან რო არის და ავად არის, ეს 38 წელი არის პარალიზებული და ქრისტე დაადგება თავზე და უცნაურ რამეს ეუნება. გინდა განიკურნო? ეხლა ეს კითხვა როგორ ფიქრობთ? ლოგიკას მოკლებული რო არის, ხო ხდებით? 38 წელი ავად როა ადამიანი. იმას უნდა კითხო, რომ გინდა თუ არა განიკურნო. თან იქ იმიტომ წევს, რომ როგორმე წყალში ჩავიდეს და განიკურნოს სასწაულებრივად, ხო? ანუ ყველაფერი ადასტურებს, რომ ეს კითხვა ზედმეტია, მაგრამ ქრისტე მაინც ეკითხება. რატო? რომ იმისგან მიიღოს თანხმობა. ნახე და ეს რატო არის ჩვენ სასწავლებლად? გესმით, ჩვენ უნდა თანამშრომლობა დავიწყოთ უფალთან. ჩვენ უნდა კომუნიკაცია დავიწყოთ მასთან. ჩვენ უნდა ჩვენი სურვილი, რომ მასთან ყოფნა გვინდა, გამოვხატოთ. ან ბრმას რო ეკითხება, რა გინდა რომ გაგიკეთო? რომ მინდა რომ დავინახო, გესმით? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აშკარაა, რომ ღვთიური მადლის სხვადასხვა სახის მოქმედებაზე აქვს საუბარი, მაგრამ ჩემი კითხვა უფრო იმას ეხება სულიწმინდის განწმენდელი და შემდეგ განმანათლებელი და განღუთობელი ენერგია თუ არსებობს მართლმადიდებლური ეკლესიის გარეთ და საერთოდ თუ შეიძლება სხვა სექტებს, პროტესტანტებს, კათოლიკების ჩათვლით თუ შეიძლება ეწოდოს ეკლესია. ესე იგი, მე ყოველთვის მეღებება ხოლმე, როდესაც რატომ მეღებება, არ მიწყინოთ რა. როდესაც ეკლესიის გარეთ ყოფი ადამიანი ამ კითხვას თუ სვავს, პრობლემა არ არის. ეკლესიის წიაღში რო სვავს ადამიანი ამ კითხვას, მეღიმება რატო? იმიტომ რომ უადგილოა ეს კითხვა. იმიტომ რომ ეკლესიის წიაღში რო ვარ და მე რომ მოვიპოვო მადლი, მთელი ცხოვრება უნდა მიუძღვნა და მაინც როგორი პრობლემის წინაშე ვარ, მიუხედავად იმისა, რომ მადლი განიცდება როგორც ლოცვის დროს, ისე ზიარების დროს და მაინც როგორი რთულია
მადლის მოპოვება და რასაც რისი ღირსიც გახდის უფალი და რასაც დაუმსახურებლად გაჩუქებს, როგორ ვკარგავთ ჩვენი არასწორი ცხოვრების გამო და ამ დროს ესე იგი ნერვიულობ, თქვათ ეკლესიის გარეთ რო არის ადამიანი, იმას რა ეშველება, როცა მე ვხედავ, რომ მე ჯერ ნაშველი არა მაქვს და ჩემს მოყვას, ჩემს გარშემო, ჩვენს სამრევლოს ყველას პრობლემა გვაქვს. ეს ერთი. და მეორე პასუხი ის არის, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ეკლესიაზე, ერთი რამე უდავოა, ეკლესიის გარეთ ქრისტეს ვერსად ვერ შეხვდები. რატო? იმიტომ რომ ნახეთ პრინციპი რა არის. ლოგიკურადაც ძნელია ღმერთზე საუბარი ღვთაებრივ საკითხებზე, მაგრამ აი ვეცადოთ რა. აი წარმოიდგინეთ, ესე იგი უნდა იმას ვქნა, რა ქვია, რაღაც მივმართო ტექნიკურ საშუალებებს. წარმოიდგინეთ, ეს არის თქვათ აი სიმბოლო ღმერთისა და არის მაგნიტი. მაგნიტია. ეს არის რკინა. რკინა არ არის მაგნიტი. მაგნიტია მაგნიტი. მაგრამ თუ ეს მაგნიტი რკინას მიედება, იგი შეიძენს რა თვისებებს? ანუ ეს არ არის მაგნიტი. მაგრამ ამას თუ მივადებ, ესეც გახდება მაგნიტი, ხო სწორია? თუ მოვაძრებ, დაკარგავს მაგნიტის თვისებებს. თუ მივადებ, გახდება მაგნიტი. და დაბლა. მარჩას, მაგრამ დაბლა არის რკინები, ბევრი. და ეს უკვე მაგნიტი რომ არის, ის რო ედება ამ რკინებს, ისინი ხდებიან მაგნიტები, ხო სწორია? ანუ ეს მაგნიტი, ამ მაგნიტის თვისება, მაგნიტობა გადასულია ქვემოთ უამრავ პატარა რკინებზე, რომელიც უკვე არიან მაგნიტები, იმიტომ რომ ამ მაგნიტმა მიიღო ეს რკინა თავის თავში. აი წარმოიდგინე, ღმერთმა მიიღო ადამიანი თავის თავში. ეს არის განკაცებული ღმერთი. ღმერთმა მიიღო ადამიანი და თავის თავში და ეს არის განკაცებული ღმერთი, რომელიც განაღმრთობს ქვემოთ სხვებს, ანუ ამაგნიტებს სხვებს. ეკლესია, რა არის ეკლესია? ეკლესია ეს არის აი ამ პატარა უკვე დამაგნიტებული რკინების და ღმერთის ერთობა. გესმით? ანუ ეკლესია არის განხთობილი ადამიანის ერთობა, ადამიანების ერთობა, რომელიც ქრისტეს სხეულის გაგრძელებას წარმოადგენენ. ანუ ქრისტე ღმერთმა მიიღო ადამიანური სხეული თავის თავში და ეკლესია ამ სხეულის გაგრძელება, მთლიანობა. ქრისტეს რო ეკლესია არ დაეარსებინა, აი წარმოიდგინეთ, ღმერთი მოვიდა ადამიანად, განაღმრთო ეს ადამიანური ზოგადად ადამიანური ბუნება თავის თავში, თავისი პიროვნება მისცა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი პიროვნებაა, მაგრამ ადამიანური პიროვნება გააჩნია, ანუ ადამიანი კონკრეტულობა გააჩნია. ადამიანური ჰიპოსტასია, საღვთისმოწყალო ტერმინია, მაგრამ იესო ქრისტეს ადამიანური პიროვნება და ადამიანური ჰიპოსტასი არ გააჩნია. მისი ჰიპოსტასი და პიროვნულობა ძეღმერთი, ანუ ღმერთმა თავის პიროვნებაში შემოიყვანა ადამიანური ბუნება. ამიტომ არის რომ როცა ქრისტეს ჯვარცმას უყურებთ, ჩვენ შეგიძლია ვთქვათ, რომ ღმერთი ჯვარს ეცვა და ეს საღვთისმოწყალო შეცდომა არ არის. ღვთისმშობელს უყურებთ და ვამბობთ, ღმერთის მშობელი. არც ეს არ არის საღვთისმოწყალო შეცდომა, მაგრამ ლოგიკურად რო ვიფიქრო, ადამიანმა ღმერთი როგორ უნდა გააჩინოს და ასევე ღმერთი როგორ უნდა მოკვდეს, როგორ უნდა ეცვას ჯვარს. საქმეც იმაშია, რომ ადამიანური ბუნება, რომელიც ღმერთმა თავის თავში მიიღო, ამ ადამიანური ბუნების, ეს ადამიანური ბუნება, როგორც სუბიექტი, როგორც პიროვნება, ღმერთია, ძეღმერთია, სამყაროს შემოქმედია, რომელსაც ღვთაებრივი ბუნებაც აქვს. და ესე მოხდა დამაგნიტება, ხო, ესე ვთქვათ. და ესე იგი, ეს რომ მომხდარიყო და გაგვეგო, რომ ღმერთი ადამიანად მოვიდა და გველაპარაკა, სახარება დაგვიტოვა, რა ბედნიერებაა, ხო? რა მაგარია, მაგრამ კითხვა რო დავსვათ, და მე რა და შენ რა? აი წარმო 2000 წლის წინ ღმერთი მოვიდა ადამიანად, დაგვიტოვა სახარება, ესე იცხოვრეთ, კარგები იყავით, და კარგად იყავით და წავიდა, ამაღლდა ზეცად. და მე და შენ რა? არსობრივად რამე იცვლება? ნუ თუ ვერ ვხვდებით ჩვენ რომ რაღაცა კარგ ამბავს რომ გავიგებთ, აი მაგალითად ადამიანი უყურებს რაღაც მაგარ ფილმს და მაგარი გმირია იმ ფილმში რა. და აღფრთოვან და აუ რა გმირია ეს, ხო? რა მაგარი ვინმეა.
ან მაგალითად დავით აღმაშენებლის ისტორიას გაიგებს და აუ დავითი რა კაცი იყო დავითი, ხო? ახთოვანდი, მოიხიბლე, შეგიყვარდა და რა, დავით აღმაშენებელი გახდი? და რა, იმ ფილმის გმირი გახდი? და არ გახდი. შენ ახარ ისე, გესმის? მით უმეტეს თუ სუსტი ხარ, უნარო, უნიჭო, მაგრამ უბრალოდ ახთოვანდი, მაგრამ შენ ახარ და ის არის. და ქრისტიანობაში ასე არ არის. შენ რაც არ უნდა უნიჭო და უნარო იყო, ქრისტე უნდა გახდე, ამიტომ გვეწოდება ქრისტიანები. და როგორ შეიძლება ეს მომხდარიყო? როგორ შეიძლება მომხდარიყო ის, რომ როგორიც ქრისტეა, ისეთი როგორ უნდა გახდე შენ? გესმით, აი უცებ ეს ფილმი როა და უცებ და ზუსტად იმ ფილმის გმირი რო ხდები. არა და ძლივს დადი ხარ, ისეთი სუსტი ხარ. უცებ რომ დავით აღმაშენებელი ხდები. და ეს პირდაპირ სწავლება იოანე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ თუ გადარჩებით და ვცხონდებით, რომ წარვდგებით ღვთის წინაშე, დავინახავთ, რომ ისეთები ვართ, როგორიც ის არის. გესმით რა შეასაქმე? და როგორ უნდა მოხდეს ეს? აი მოხდა ესე ზუსტად, აი დამაგნიტების რო გითხარით. ქრისტე ამბობს, მე დავაარსებ ჩემ ეკლესიას. მან დაარსა თავის ეკლესია. მე ბევრი მაგალითი მოყავს, მე ვარ ვაზის რტო და თქვენ ძირები. მე ვარ ვაზის ძირი და თქვენ რტოები და რტო თუ ძირიდან მოეკვეთა, ნაყოფს არ იღებს. ასევე ამბობს იმას, რომ უნდა შეჭამოთ ჩემი ხორცი და სისხლი. გესმით როგორ პრინციპულად ამბობს და თუ ჩემ ხორცს და სისხლს შეჭამთ, მე თქვენში შემოვდივარ და თქვენში მარადიული სიცოცხლე იწყება. ნახეთ როგორ საუბრობს. და ამის საფუძველზე მე პავლე მოციქული იტყვის, რომ ეკლესია ქრისტეს სხეულია, თვითონ თავია და ჩვენ ამ სხეულის ნაწილები ვართ. აი ესე საუბრობს. და რამდენი სხეული შეიძლება გქონდეს ქრისტეს, კითხვა რო დავსვათ. შეიძლება ქრისტეს 5 სხეული გქონდეს? რატომ მოხდა, აი კიდევ ერთი ნიუანსი, რატომ მოხდა, რომ მისი ძვალი არ გამტყდარა და არ შეიმუსრა? ეს როდინდელი წინასწარმეტყველებაა, იცით? ძველ აღთქმაში, როდესაც ებრაელები პასექის მსხვერპლს წირავდნენ, იქ იყო ერთ პრინციპი, სხვარშო დაკლავდნენ, რომელიც პასექის მსხვერპლად იწოდებოდა, როგორც გამოხსნის მსხვერპლი, ხო? ისე უნდა დაეკლათ ცხვარი, ისე უნდა მოეხარშათ და ისე უნდა შეეჭამათ, რომ არც ერთი ძვალი არ უნდა გატეხილიყო. ეს იყო სიმბოლო ქრისტესი და ქრისტე რომ მოკვდა ჯვარზე, კაბას ახარებაში ნახეთ, პრინციპულად ხაზგასმულია, რომ არც ერთი ძვალი არ უნდა გატეხილიყო მისი. ეგ ერთი, მეორე. ეს გასაგებია მის ხელს ეხება. უფრო უცნაურ რამეს გეტყვით. ხაზგასმულია, რომ ის კვართი, რომელიც მას ეცვა, არ უნდა გახეულიყო და ეს რო, კაი, ის ფაქტობრივად არ გაიხარ, რაც ახარებაში წერია. მაგრამ საოცრება იცით რა არის, რომ ძველ აღთქმაში დავით მეფსალმუნე როდის წარმოიდგინეთ, როდის ფსალმუნებში წინასწარმეტყველებს, რომ მისი კვართი არ გაიხეოდა. და კვიპრიანე კართაგენელი ამბობს, რომ ეს კვართი სიმბოლოა ეკლესიის მთლიანობისა. ისე როგორც ქრისტეს სხეული, მისი ძვალი რო არ უნდა გატეხილიყო, სიმბოლოა ეკლესიის ერთიანობისა. ანუ ეს ორი მაგალითი მოვიყვანე და კიდე ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ იმის შესახებ, რომ ეკლესია როგორც ქრისტეს სხეული ერთია. ეხლა მეორე კითხვა დავსვათ. აბა ეკლესია თუ ერთია, რა ამბავია ამდენი დენომინაციები რო არსებობს, ამდენი სექტები, ამდენი მიმდინარეობები და თან არის საინტერესო იყოს არის, მაგრამ ერთმანეთთან კავშირი არა აქვთ. ევქარისტიული კავშირი. აი ჩვენ რო აქ ვეზიარებით, თქვათ, ხო, სხვა ადგილობრივ ეკლესიებშიც ეზიარებიან. ეს ეკლესია სერბეთში იქნება, საბერძნეთში, რუსეთში, უკრაინაში, იაპონიაში, სადაც არ უნდა იყოს, მართლმადიდებელი ეკლესიაში რო ეზიარებიან, ჩვენ შეგვიძლია ყველა ამ ეკლესიაში ჩავიდეთ, ისინი აქ მოვიდნენ და ვეზიარებით. მაგრამ სხვა დენომინაციებში, კათოლიკური იქნება ეს თუ პროტესტანტული დათა სექტები, იქ ზიარება არ ხდება. ჩვენი მათთან კავშირი არ არსებობს. ეს ნიშნავს, რომ სხეული დანაწევრებულია და როგორ შეიძლება, რომ ქრისტეს სხეული იყოს დანაწევრებული. ესე იგი, რაღაცა პრობლემაა. ერთ-ერთი პრობლემა განიმარტება ესე, დიახაც, ეკლესია ერთია და ვინც გავიდა ამ ერთი მთლიანობიდან, იქ არის პრობლემა. და ეხლა ვინ საიდან გავიდა? მე გეტყვით, რომ მართლმადიდებლობა არის ის სწავლება, რომელიც მოციქულებიდან მოდის და ყველანი აქედან გავიდნენ და საიდან ჩანს ეს? ისტორიულად ჩანს ეს. კათოლიციზმმა რაღაც შეცვალა, პროტესტანტიზმმა რაღაც შეცვალა
და სულ ვიღაცებმა რაღაცები შეცვალეს და ჩვენი მოძღვრება არის ძირძველი. ამიტომ მართლმადიდებლები როცა ვამბობთ, რომ ერთადერთი ჭეშმარიტი ეკლესია არის მართლმადიდებლობა, ეს ჩვენი ეს კი არ არის, რა ქვია, რაღაც ეს პატივმოყვარეობა. ეს არის ობიექტურად დასტურდება თუნდაც სოფლიო ეკლესიის ისტორიით. წაიკითხეთ და ნახეთ. შესაბამისად, ვასკვნით აქედან გამომდინარე. რადგან ქრისტეს სხეული ერთია და ეკლესიაც ერთია და რადგან საღვთო მადლი გარდამოვიდა ეკლესიაზე, მაშინ მადლი არის მართლმადიდებელ ეკლესიაში. ვიღაცა იტყვის, რომ ეხლა ეგ მაინც თეორიული მსჯელობაა და აბა როგორ დაამტკიცებ მაგას. ორი რამით ვამტკიცებ. სუბიექტურად. იმიტომ რომ წირვა რომ დღეში ორჯერ შეიძლებოდა წირვის ჩატარება, ღვთისმსწინველი გეუბნებით ორჯერ ჩავატარებდი წირვას. იმდენად მადლმოსილია წირვის სახურება და ერთა იგივეს ვასრულებთ, ერთა იგივეს. მაგრამ ეს არის ამოუწურავი, არ თავდება რა, როგორც აი პატარა ბავშვი რო ყავს და ვერასოდეს ვერ მოგბეზდება, ხო? იმაზე უფრო მეტად ბავშვმა შეიძლება ხანდახან გაგაბრაზოს და იმაზე უფრო მეტად ვერ გბეზდება წირვა და ზიარება, იმიტომ რომ ეს გაუგებარი ფენომენია. რატო არ გბეზდება რაღაც 45 წუთიანი მსახურება, სულ ერთა იგივეს ამბობ და არ გბეზდება კი არა, მაგნიტივით გიზიდავს ყოველთვის, იმიტომ რომ მადლია ეკლესიაში. ეგ ერთი. და მეორე, ადამიანები, წმინდანები. კაი, ძველებს არ ვიცნობდით. მე-20 და 21 საუკუნის. იგივე ათონელი მამები. ნახეთ მათი სურათები, ნახეთ მათი ვიდეო კადრებიც კი არსებობს. და ზოგს ცოცხალიც კი მოვესწარით, აი ეფრემ არიზონელს მოვესწარი მაგალითად, ამერიკაში რო ცხოვრობდა და რამდენიმე წლის წინ გარდაიცვალა, დიდი იოსებ ისიკასტის სულიერი შვილი იყო. ალექსის შუშანია ჩვენი, მისი სურათიც არსებობს. ჩახედეთ თვალებში. გესმით, ეს ადამიანები, რომელიც გამოძერწა საღვთო მადლმა მართლმადიდებელ ეკლესიაში. ყველაზე დიდი დასტური მართლმადიდებლობის ჭეშმარიტებისა არიან წმინდანები, რომლებიც თავის თვალებიდან ასხივებენ საოცრებას. და ეს უნდა კიდევ ვიმეორებ, ეს მათ ნაწერებში ჩანს, როცა მათ ნაწერებს ვკითხულობ და ვისი სურათიც და ვიდეოც არსებობს, ის მათ თვალებში ჩანს. აი ეს არის. რამდენი ლაპარაკი გამომივიდა ამაზე, მაგრამ უნდა ინათლებოდეს თუ არა პატარები, რა ხდება ნათლობის შემდეგ, სულიწმინდის ნიჭები რა არის? როცა ბავშვის ნათლობაზე საუბრობენ, აწუხებთ ხოლმე ესეთი რაღაცა, ეს ხომ არ არის ბავშვზე ძალადობა. არ არის ძალადობა, როგორც გითხარით, ღმერთი არავისი არ ძალადობს. აბა რატომ ნათლავთ? იმიტომ ნათლავთ, რომ ბავშვი დაბადებიდანვე აღმოჩნდეს მადლის ოკეანეში. ეკლესიაში არის მადლის უსაზღვრო ოკეანე, რომელსაც ჩვენ დიდები ვეზიარებით. და რატომ უნდა მოვაკლო ბავშვს ეს დაახლოებით რა არის, იცით, რომ ბავშვი მყავდეს პატარა და ყოველ ზაფხულს მივდიოდა სადღაც მაგარ საკურორტო ადგილას რა, სადაც კარგი ჰაერია. და ბავშვი არ მიმყავდეს და მეკითხებიან, რომ ბავშვი რატო არ მიყავს და ხო არ დავაძალებ არა, რომ გაიზრდება და მიხვდება, რომ იქ მაგარი ჰაერია, თავისი არჩევანს გააკეთებს და მერე წამომყვება. ან ბავშვს წამალს რო აძლევ, ექიმი რო გამოუწერს, ხო? ბავშვი შეიძლება არც კი მოსწონდეს, მაგრამ მაინც აძლევ. ან ბავშვი შეიძლება თუ მithumetes ტკბილებს მიაჩვიე, ხო? ადგება და სულ კანფეტებს და შოკოლადს შეჭამს, სანამ არ მოგიკუდება ის ბავშვი, იმიტომ რომ ის საჭმელი არ მოსწონს დანარჩენი ბულიონი და რაღაცეები, გესმით? მაგრამ შენ ცდილობ, რომ ესე იგი კარგი საკვები აჭამო და შაქარს მოაცილო. მაგალითად, თუ ბავშვს ხელში ჩაუგდებ ტელეფონს, მას ის არასოდეს არაფერს აღარ წაიკითხავს ცხოვრებაში და კარგი მშობელი ცდილობს, რომ ეს გამოართვას და ესე იგი წიგნი მიაწოდოს და ვძალადობთ ბავშვებზე. არ ვძალადობთ. ანუ ჩვენ არ ველოდებით ის სანამ მიხვდება იმას, რომ წიგნი ჯობია smartphones, რომ კარგი ჰაერი ჯობია ოთახში ჩაკეტილობას და კარგი ბროკოლი ჯობია ვიდრე შოკოლადი, სიტყვაზე, სანამ ამას მიხვდება. მანამდე მე ამას ვაუკეთებ ბავშვს და რატომ არ უნდა გაუკეთო? ის რომ იმ მადლის და სიყვარულის ოკეანეში შემოვიყვანო, რომელიც ეკლესიაშია. და ეს ძალადობა იმიტომ არ არის, რომ ის მაინც არ არის ქრისტიანი მანამ, სანამ თავის არჩევანს არ გააკეთებს, უბრალოდ ეს ცხოვრების წესი ბავშვობაში, რაც მან ეკლესიაში უნდა გაიაროს, მოეხმარება, რომ არჩევანი უფრო სრულყოფილი იყოს. ის იცნობს ეკლესიურობას, მერე ის დაინახავს ამ ცხოვრებას და არჩევანს უფრო სრულყოფილად გააკეთებს. თორე თუ ეკლესიურობას მას არ მივცემ და არ მომნათლავ, ის აღმოჩნდება ამასოფლის სულით შეჭმული, მithumetes დღევანდელ პერიოდში და მას არ ეცოდინება რა სამყაროა.
მართლმადიდებლობა. ამიტომ მას არჩევანის გაკეთებას კი გაუჭირდება. ის ინდოქტრინირებული აღმოჩნდება ამასოფლის სულით. და იცით ეს როგორ ვიცით ჩვენ ვინც ბებრები ვართ? საბჭოთა კავშირში ვინც ცხოვრობდით, საბჭოთა კავშირში არ იყო ეს ცნობილი, არ ვიცოდით რა იყო ეკლესია, ურწმუნოებაში ვიზრდებოდით და ინდოქტრინირებულები ვიყავით, ათეიზმი და გულწრფელად გვჯეროდა, რომ ღმერთი არ არის. და იცით როგორ უჭირდა ხალხს მერე სარწმუნოებაში შემოსვლა, ადამიანები დაინვალიდნენ სულიერად იმით, რომ ეს სამყარო საერთოდ არ იცოდნენ და როგორ შეიძლება დღეს, როცა თავისუფლებაა და ადამიანმა შეიძლება არჩევანი გააკეთოს, როგორ შეიძლება რომ დღეს ბავშვს წავართვათ ეს საოცრება, რასაც საღვთო მადლი ქვია. ამიტომ ვნათლავთ ბავშვებს. და მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, აი მეუფე თავისთავად ცხადია დამიმოწმებს და ყველა მღვდელმა იცის ეს, როგორ უხარიათ პატარა ბავშვებს ეკლესიაში ყოფნა, ზიარება და ასე შემდეგ, როგორ განიცდიან ისინი საღვთო მადლს. ხა თუ ვინმე მეტყვის, თუ ვინმეს უნახია, რომ ესე იგი მშობელი ძალით აბავს ბავშვს მსახურებაზე და განძრევის საშუალებას არ აძლევს და თუ ბავშვს ესე იგი მოიწყინა, შეაჯანჯღარებს იდექიმა, თუ ესეთი ფანატიკოსი მშობელი, ესე იგი ეგეთი სიმახინჯები არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ნორმალურ შემთხვევას. დიახაც ბავშვი უნდა მოინათლოს. მით უმეტეს ეკლესია ამას ასწავლის. და სახარებაშიც არის ამის მაგალითი, როცა ქრისტესთან ბავშვები მოდიან, მოციქულები ივლენ და გაწევავნათ ბავშვების, რომ ბავშვი მარტაღალოს თუ რაღაც და გააჩერებს. ესეთების არის ასუფეველი და დალოცა. ესე იგი ბავშვს შეუულია ქრისტეს აღქმა და მადლის აღქმა. როგორ შეიძლება უპასუხოთ სიბორეტეს და ზურგს უკან საუბარს, ან რა რეაქცია და გრძნობა უნდა გქონდეს შინაგანად, როცა ამას აქვს სისტემატიური სახე? სახარებაში როგორც წერია, ისე უნდა მოიქცეთ. საერთოდ ადამიანს აქვს ყოველთვის სურვილი მოიქცეს ისე, როგორც თვითონ უნდა. ჩვენ კიდევ ამბობთ, სახარებაში როგორც წერია, ისე უნდა მოიქცეთ. როგორ წერია სახარებაში? მიუტევე, დალოცე, აკურთხე, ერისკაცულად თქოს, ბევრი რაღაცა გაატარე, მოითმინე, შური არ იძიო, ბოროტება არ უსურვო. სახარებაში ესე წერია. ჩვენ ხო არ გამოვიგონებთ რაღაცას. აი ესეა, რთულია. ქრისტე როგორ იქცეოდა? აი ეგრე როგორ ჩამოვთვალე, გესმით რა შეასაკ. ამიტომ, როდესაც ადამიანი გამსჭვალულია წმინდა წერილით, ადამიანი უშვებს მინიმალურ შეცდომებს ყოფით ურთიერთობებში. და ერთ-ერთი შეცდომა ეს არის, რომ მატკინა და უნდა ვატკინო. და ქრისტემ ეუბნება, გატკინა, უნდა მოითმინო და არ ატკინო. დისკომფორტია კი, მაგრამ სახარება არის კომფორტის ზონიდან გამოსვლა, აუცილებლად. აუცილებლად კომფორტის ზონიდან გამოდიხარ, როგორც ქრისტიანი ხდები. გესმით, აი ეს არის. როგორც ღვთისაგან რჩეულმა ერმა, იუდეველებმა რატომ არ ირწმუნეს ქრისტესი, მიუხედავად ამდენი სასწაულებისა, აქამდე. მადლობა. ეს კითხვა რო შევატრიალოთ და დავანებოთ იუდეველებს თავი და ქართველებს მივხედოთ, რატომ არის რომ ჩვენ ღვთისმშობლის წილხვედი ქვეყანა ვართ, ჩვენი წინაპრები 1700 წელია და ახლობით კვდებიან ქრისტესთვის და რატომ არის რომ ჩვენი ერის უდიდესი უმრავლესობა ურწმუნოებაში ცხოვრობს. აი ამერიკის მაგალითზე ავიღოთ. რამდენი ქართველია ამერიკაში და ეკლესიაში ძალიან ცოტა დადის, ეგ ერთი და მეორე ის ვინც დადის არის არაორგანიზებული და ამიტომ ჩვენი ეკლესია არის სუსტი, მატერიალურად თუნდაც, ტაძრები არ აგვაქვს და ესეთ პატარა შენობებში ვართ და პლუს არ აგვაქვს საკვირაო სკოლები, ისეთი სკოლები და არა მარტო საკვირაო, უნდა ჩვეულებრივი სკოლაც გქონდეს, ჩვეულებრივი სკოლაც. აგრეთ ჩვენ ვიყავით ბულგარულ სამრევლოში, ბულგარული პირობითად, იმიტომ რომ ბულგარეთის ეკლესიას ემორჩილებიან, მაგრამ ამერიკელები არიან იქ სხვადასხვა ეროვნების წარმოშობით და ამ სამრევლოს, მართლმადიდებელ სამრევლოს თავის სკოლა აქვს. გესმით, თავის სკოლა აქვს, სადაც სახელმწიფო პროგრამებიც არის, საკუთარიც აქვს და ბავშვები ინარჩუნებენ ქრისტიანობას. პლუს აქ შეიძლება და ყოფილიყო ის ქართულიც. და ამას ვერ ვაკეთებთ. რატო? იმიტომ რომ არ ვერთიანდებით გუმხურვალეთ გულიანად ეკლესიის და ვაკონკრეტებ ეპისკოპოსის გარშემო და შესაბამისად ვიღებულობთ იმას, რომ დაგსაქსულები ვარ და ეს დაგსაქსულობა ჩვენ გვაზიანებს, იმიტომ რომ რაც არ უნდა დიდებული ქვეყანა იყოს, ხო, ჩვენ მაინც აქ
უცხოები ვართ ერთი და მეორე ადვილად ხდება ჩვენი განლევა და ეს განლევა ცუდია, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოში დაბრუნება გაგვიჭირდება და ჩვენი სამშობლოში დაბრუნებას ეგზისტენციალური თემაა. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ეს ღმერთს მოსწონს თუ არა თუ ჩვენ არ დავბრუნდებით. მე მგონია რომ უფალსეს არ მოეწონება თუ არ დავბრუნდებით. ამას თავის მიზეზები აქვს. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა უბრალოდ ქვეყანა კი არ არის. ჩვენი ქვეყანა არის ქვეყანა, რომელიც ქრისტეს ერთგულებით არსებობდა საუკუნეების განმავლობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ესე იგი, თუ ესე დაგსახსულები ვიქნებით, ხო, ამას ვერ მოვახერხებთ და ერთადერთი ძალა, რომელიც ჩვენ შეკვრებს, ეს არის ეკლესია, ანუ ეპისკოპოსი. იმიტომ რომ ეკლესია ადამიანს ზოგის გონია ტაძარში სანთლაშო დაანთებ და წავა ის ეკლესიაშია. ეკლესიაში არ არის. ის ერთიანდება ცოცხალი ეპისკოპოსის გარშემო. აი როგორც მაგალითად ფუტკრის სკას რო ვამბობთ, ფუტკრის სკაში შეიძლება იგულისხმო ეს ოთხკუთხედი ხის რომ არის, ხო? თავისი ჩალაგებული ფიჭებით, მაგრამ სინამდვილეში ფუტკრის სკა არის ფუტკრები და ვის გარშემო? დედაფუტკრის გარშემო. დედაფუტკრის გარშემო არ იქნება ეს და ის სკა არის მეასეხარისხოვანი. ის უბრალოდ სადღაც შეიძლება ფუღუროში შეძვრეს. მთავარი ის არის, აი ესე აქაც ადამიანია მთავარი ეპისკოპოსი და მის გარშემო გაერთიანება. ესეა. და ამიტომ ჩვენი ურწმუნოება უფრო მაკვირვებს, ვიდრე იუდეველთა ურწმუნოება. რა რჩევას მისცემდით მოზარდებს, რომლებიც თულად გადიან გარდატეხის ასაკს? იმ მოზარდებს, რომლებიც 9 წლის ასაკში ჩამოვიდნენ ამერიკაში და ცდილობენ ქართული თვითმყოფადობის შენარჩუნებას და აქაურ ახალგაზრდებშიც დაიმკვიდრონ თავი. ესე იგი, ვფიქრობ, რომ პირველი რაც თქვი, აი ეკლესიასთან დაკავშირებით, ამის გარეშე არაფერი გამოუვათ, თუ ეკლესიის გარშემო არ შემოიკრიბებიან და მეორე, პირადი მაგალითი მშობლებისგან. და კიდევ ერთი, პრაქტიკული მხარე ეს, როდესაც ბავშვი იზრდება ამერიკაში, ქართული ენა რომ უნდა იცოდეს, ეს ხო 2-4-4-ია, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ბავშვები ვიწყებენ ქართულ ენას და არ მითხრათ, არ დავიჯერებ ამას. რომ და რატო გეტყვით? რომ ესე იგი აქ შეუძლებელია ქართული ენა ისწავლოს ადამიანმა. მე ერთმა კარგმა ქართველმა, რომელიც კარგი ქართველი იყო საქართველოში, ამერიკაში რო ჩამოვიდა, პირდაპირ მითხრა, რომ მე ბავშვს ქართველად აქ ვერ გავსდი. ნეტა ქრისტიანად გავზარდო. ეს უკვე ისეთი კაპიტულაციაა, რომ ის ქრისტიანადაც ვერ გასდის ბავშვს. გამორიცხულია, კაპიტულაციაა ეს უკვე. გესმით? და ის რომ ესე იგი შეუძლებელია ზოგი რო თulis, რომ ქართულ ენაზე მე აქ უამრავ ადამიანს ვიცნობ, რომლებიც აქ გაიზარდნენ, აგერ თუნდა სად არის? ლუკა სად არის? ლუკა 11 წლიდან აქ, არ არის. არ არის. კი, კაია რო არ არის, უფრო 11 წლიდან აქ არის. ფაქტობრივად აქ დაამთავრა სკოლა. ამერიკელია რა, აქ ინტეგრირდა და ეხლა არის 31 წლის. ჩვეულებრივად უაქცენტოდ ლაპარაკობს ქართულ ენაზე და რა თქმა უნდა ამერიკულადაც, ანუ ინგლისურად. ანუ ესეთი მაგალითები ძალიან ბევრია, მინდა გითხრათ. ეხლა ერთ მაგალითს გეტყვით. ეს მაგალითი ფათოშურის ჩვენ საიტზე მადლიერება GZDs ეს პოდკასტი, ვისაც ჩემი არჯერა შეუძლია მოусმინოს, იქ არის ერთი ამერიკელი, რომელიც მართლმადიდებელია ფათოშურის, უყვარს საქართველო და მე საქართველოში ვიყავი თბილისში, ის აქ და პოდკასტი გავაკეთეთ. ეს პოდკასტი დევს ინტერნეტში და ის ესეთ რამეს იხსენებს, რომ სადღაც შევიდა რესტორანში თუ სადღაც და გაიარა მაგიდები ხოზიან და უცებ მოესმა ქართული ლაპარაკი და საქართველოში რო ჩამოდის ხოლმე ხა მიჩვეულია მისი ყური ქართულ მეტყველებას და უყვარს ქართველები და ქართული არ იცის. მაგრამ ხო და ქართულად ლაპარაკობენ, ეხა 2 ინჩ და 3 ინჩ და არ მახსოვს მე და ესე იგი გამოეცნაურა, რომ თქვენ ქართველები ხართო და აღმოჩნდა რა, ესენი არ იყვნენ ქართველები. ესენი იყვნენ ქართველი ებრაელები და იყვნენ ახალგაზრდები და იყვნენ მესამე თაობა და არასოდეს ყოფილან საქართველოში და ერთმანეთში ქართულად ლაპარაკობდნენ. გესმით? და ეხლა როგორ შეიძლება ვიღაცა მე დამიმტკიცოს, რომ ასე იგი ოჯახში შეუძლებელია ბავშვს ქართული ენა შეუნარჩუნდეს, როცა ებრაელებმა
ქართველმა ებრაელებმა საქართველოს სიყვარულის გამო ოჯახში ისეთი ძალით შეინარჩუნეს ესე იგი ქართული ენა, რომ ჩასული ებრაელის შვილიშვილები ერთმანეთში ქართულად ლაპარაკობენ, გესმით რა როგორ არის? ასე ქართული ენა ყველა შემთხვევაში უნდა იცოდეს, მაგრამ ეგ არ არის საკმარისი. მან უნდა იცოდეს ქართული ისტორია და ქართული კულტურა, ქართული ლიტერატურა, პოეზია და მწერლობა. ვაჟა თუ არ ецოდინება და გალაქტიონი და ილია და ასე შემდეგ და დავითი არ ецოდინება, თამარი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ქართული ცნობიერება მას აღარ ექნება. და დამერწმუნეთ, რომ ის თუ ქართველად დარჩება, ეს ხელს არ შეუშლის, რომ ინტეგრირებული იყოს ამერიკულ გარემოში. პირიქით ის თავისი ღირსებით, ანუ გათქვეფილი და უფესვო და რაღაცა ხარში გამოკიდებული კი არ იქნება, ის თავისი ღირსებით იქნება ამერიკაში. წონით იქნება, გესმით? თევზ გადგმული იქნება. გესმის? საპნის ბუშტი კი არ იქნება, ნამდვილი იქნება. რა ვიცი აბა, ეგრე არ არის და პლუს თუ ქრისტიანიც იქნება. აი ქრისტიანობაში საქმე რთულად არის, იმიტომ რომ შენ შეიძლება ბავშვი ქართველად აღზარდო და ქრისტიანათაც აღზარდო. მაგრამ ქრისტიანობა საბოლოო ჯამში მისი კავშირი ღმერთთან ეს უკვე მისი პირადი არჩევანის საკითხი იქნება და აქ შენ ვერაფერს ვერ მოახერხებ გარდა პირადი მაგალითის. ქრისტიანული ცხოვრება ხო საკუთრივ ქართული ფენომენი არ არის. ეს არის ქრისტიანული ფენომენი, ღმერთის მოტანილი და ამერიკაში ძალიან ბევრი ამერიკელია, ძირძველი. ამერიკული სამრევლოებია. აი მეც რო ვიყავი მეთქი ბოსტონში მგონი, ხო? სადაც საერთოდ საქართველოს არც უნახავთ, არც გაუგიათ, ხო? მაგრამ ძალიან კაი ქრისტიანები არიან და ყველა იმ წეს იცავენ ახალგაზრდებიც, ბავშვებიც, ის საოცარი მრავალშვილიანი ოჯახები ვნახეთ, რომლებიც ბავშვობიდან იზრდებიან ქრისტიანობაში და ამერიკელები არიან. ჩვეულებრივად ინტეგრირებული ამერიკაში, მაგრამ ცოდვის გარეშე, ხოლო ადამიანს თუ ცოდვიანი ცხოვრება უნდა, საქართველოში იმდენი ღამის კლუბია და ისეთ ღირასად განან, ვისაც უნდა. ეს არის პიროვნული არჩევანი, მოკლედ რა. და კიდე კონსტანტინე გამსახურდიას აქვს წარენა თქვამი, რომ კაცო, თავლაში რო დაიბადო, ცხენი ხო არ ახარო არა. ესე ასე რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, სადაც არ უნდა ვიყოთ. ეს არის ჩვენი ღირებულება. შეიძლება თუ არა როცხვებში მოვიხსენოთ მუსლიმანი, მის სახელზე დავანთოთ სანთელი და საკურთხის დროს ჩვენი მიცვალებულებთან ერთად მუსლიმანიც მოვიხსენოთ. პირად ლოცვებში ნებისმიერი ადამიანის მოხსენება შეიძლება, მაგრამ ღვთისმსახურებაში, ანუ საკურთხი როს პანაშვიდი როცა იხდება, ლიტურგიკულ მსახურებაში, პანაშვიდი იქნება ეს თუ პარაკლისი იქნება ეს თუ წირვა, იქ მოხსენება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ეკლესიის ერთიანობის მსახურება და ის ეკლესიის წევრი არ არის. და პირად ლოცვებში რა თქმა უნდა. როგორ დავძლიოთ მრისხანება საკუთარ თავში და საკუთარი თავის ხვების მიმართ? მრისხანების საწინააღმდეგო სათნოება არის სიმშვიდე და რასაც წეგანს საუბრობდით, სიმშვიდე ეს არის ქრისტეს ჩვენში მყოფობა. იმიტომ რომ არსებობს ფსიქოსომატური სიმშვიდე, რომელიც სათნოება არ არის. ესეთი მაგალითი არსებობს ეკლესიის ისტორიაში. ერთ-ერთი ბერი მივიდა ერთ-ერთ მონასტერში და ხცოვანი ერთი ასაკოვანი ბერი დაინახა, ეს ახალგაზრდაა და ხედავს, რომ ესე იგი ცოტა ხანი ცხოვრობს იქ და ეს ბერი არ გამოდის არანაირ შემთხვევაში წყობიდან რა. იქ ვიღაცა ემოციურია, ვიღაცა გაბრაზდა. ეს არასოდეს არ ბრაზდება, სულ მშვიდად არის და სულ გაღიმებულია და იფიქრა, რომ ნუ აი დიდი მამა ვნახე და უნდა დავემოწაფო და ესე იგი ეკითხება, რომ აი როგორ გიყურებთ და ყველა რაღაცა ემოციას გამოხატავს რა, ხან ბრაზდება, ხან წყინს, ხან რაღაცა, ნუ და ხან რაღაცა ემოციურად აფექტურ მდგომარეობაში ამოქცევ და თქვენ სულ მშვიდად ხართ გაწონასწორებული და მინდაო რომ აი გავიგო როგორ ახერხებთ ამასო და ძალიან ადვილად აბა იმ ძაღლებს ხო არ აუყვებიო არა დანარჩენებზე თქვა. ანუ ესე იგი და მშვიდად იყო, მაგრამ ეს სიმშვიდე რა სიმშვიდეა, ხო გესმის და სხვებს რო არაფრთulis. ხოლო ნამდვილი სიმშვიდე ეს არის ქრისტეს ჩვენში მყოფობა. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ მრისხანება ცოდვაა და ცოდვა თავისთავად მრისხანება არ არის ცოდვა. აი მაგალითად შენი გულის სიტყვა გეუბნება რომ აი ეს უნდა ჩაიდინო რა. და ესე იგი არ განებებს თავს. უბა შეუღრინო უკაცრავად ამ სიტყვაზე შენ თავს. აბა ეხლა უჭკუით იყავი თორე ეგდემანტ, ანუ შენ თავის მიმართ, შენში არსებული ცოდვის მიმართ. ხოლო რაც შეეხება მოყვასის მიმართ სიმშვიდე უნდა გქონდეს და ეს არის ქრისტეს ჩვენში მყოფობა. ამიტომ თუ გინდა რომ შვიდი იყო
მაშინ გული უნდა გაუხსნა იესო ქრისტეს. ეს როგორ ხდება? ქრისტესადმი ერთგულებით, მასთან ლოცვითი კავშირით, ზიარებით და ეს ყველაფერი მოწმდება მეცას გეტყვით, აი ადამიანი რომელიც ეზიარება, რომელიც გულში ლოცვას აღავლენს, ადამიანი რომელიც წმინდა წერილს, წმინდა მამებს კითხულობს და ესე იგი ცდილობს რომ ქრისტე დამკვიდრდეს მასში, ეს მართლა ასე ხდება თუ არ ხდება, დასტურდება ადამიანებთან ურთიერთობით. თუ ადამიანთან ურთიერთობა მშვიდია, ესე იგი შენში მართლა ქრისტე ცხოვრობს. როგორ მოვერიოთ შიშის გრძნობას? როგორ დავძლიოთ ბრაზი ადამიანების ან მოვლენების მიმართ? ისევ და ისევ უნივერსალური პასუხია წმებოდადებო ქრისტე ჩვენში. თუ ქრისტე ჩვენში არ არის, შიშს ვერასოდეს დავძლევ. რაც არ უნდა მამაცი იყო რაღაც წამის ყოფაში, მე შეიძლება იყოს არა მარტო სიკვდილის შიში, როგორც ასეთი, არამედ ხვალინდელი დღის შიში, კარიერაში შეფერხების შიში, ავადმყოფობის შიში, გესმით, რაღაცა წარუმატებლობის და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ გვახსოვდეს, რომ ადამიანი თავისთავად მოწყვლადია. აი რა არის ადამიანი? რო ცოცხალი რო ხარ, უნდა გიკვირდეს, იმიტომ რომ ადამიანი ესეთი რთული აგებულების არის, რომ სადღაც წამშის ყოფაში მოხდება კაცმა არ იცის რა. ეხლა ხარ და უცებ შეიძლება წაიქცე და აღარ იყო. ამიტომ მოწყვლადია ადამიანი. მერე ავადმყოფობებისადმი, მერე ბერდება, მერე კვდება, მერე სოციუმი ყოველთვის უსამართლოა. გესმის და ამ უსამართლობას ებრძვი ინდივიდუალურად, ვერ მოერევი ამასოფლის სულს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ შენც უსამართლო ხარ, გესმის საკუთარი ცოდვებით დამძიმებული და ასე მოწყვლადია. ერთადერთი, რითაც ადამიანი და პლუს ამასთან ერთად ღვთის დაკარგვის შიშიც მორწმუნეს ესეც აქვს, ხო? და ამ ყველაფრის პრევენციული ზომაც და პანაცეაც ასე ვთქვათ რა, რომელიც საბოლოოდ განკურნავს, ეს არის რომ ჩვენი სიცოცხლე გახდეს იდენტური ქრისტეს სიცოცხლის, ეს მაშინ ხდება, როცა ჩვენ რეალიზდებით როგორც ტაძარი, რისთვისაც ღმერთი ადამიანად მოვიდა და ჩვენს გულში დასახლება. ამიტომ ქრისტიანული ცხოვრების გარეშე სწორი, არა ისე რომ აი როგორც მე უფრო ვთქვა, მონათრული ვარ და ქრისტიანი ვარ. მონათრული რო ხარ, არა ხარ ქრისტიანი კაცო. ეს არის პოტენცია ქრისტიანობისა. და ნამდვილი ქრისტიანი არის ის, ვის გულშიც ქრისტე რეალურად ცხოვრობს, რომელსაც თვითონ განიცდის. და მასთან კომუნიკაცია, ურთიერთობა აქვს და მისი ერთგულებით ცხოვრობს. ხო? აი და როცა ადამიანი ასე ცხოვრობს, მის გულში ნელ-ნელა თანდათანობით მოთმინება უნდა ამას, წლები უნდა ამას, მკვიდრდება ქრისტე და როცა ჩვენში ქრისტე მკვიდრდება და დამკვიდრდება, ჩვენ გვიყვარდება ქრისტე და ადამიანში საერთოდ ქრება შიში. როგორც სიკვდილისა, განსასწრელისა, ხვალინდელი დღისა, მე ეს ადამიანში იწვევს სიმშვიდის გრძნობას, მშვიდად არის და ადამიანში უკაი ბედნიერება რასაც ქვია, სიხარული და მხიარულება. როგორ შეიძლება ადამიანმა უკეთესად ეძებოს ღმერთის ნება ჩვენ ცხოვრებაში და ნაკლებად უფრო ჩვენი ხორციელი და ადამიანური ნება? ღვთის ეს პრაქტიკულად თუ ვიტყვით, ღვთის ნება არის ერთგვარი ასევე საიდუმლოება, რომელიც პირველ რიგში განცხადებული არის წმინდა წერილში და ის რომ საიდუმლოება ეს ჩანს იქიდან რომ წმინდა წერილთან ურთიერთობას ადამიანი რო იწყებს, აი მაგალითად მე 35-36 შეიძლება მეტი წელია ყოველდღე ვკითხულობ. ნუ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, 1900 მოდი ასე ვთქვა, 1990 წლიდან მოყოლებული, რამდენი წელი გავიდა დღემდე? ჰა? 35. ხო, აი ამდენი წელი ყოველდღე ვკითხულობ წმინდა წერილს. საოცარი რამ არის. არათუ ხა 27 წიგნია სულ 4 სახარება და მოციქულთა წერილები. თლიანობაში არის 27 წიგნი, ბიდის პაპარა წიგნი, ემხილა რა, ემხილა წიგნია. ტელეფონში მაგ ჩაწერილი რომ სულ თან მქონდეს. არათუ მობეზრება იცის. არამედ ყოველ დღე უფრო და უფრო სიღრმისეულად წარმოჩინდება რა უნდა ღმერთს და ყოველ დღე უფრო და უფრო საინტერესოა. ეს ნიშნავს იმას, რომ ღვთის ნება უსასრულოდ, დაულევნელად იხსნება და იხსნება. ამიტომ ღვთის ნება ეს არის საიდუმლო
საიდუმლოება, რომელიც ნელ-ნელა ეხსნება ადამიანს იმის შესაბამისად, როგორი ინტენსივობით და როგორი სურვილით დგავ მისკენ ნაბიჯებს. ამიტომ თუ გინდათ რომ ღვთისნება შეიმეცნოთ და ღვთისნებით იცხოვროთ, წმინდა წერილს არ უნდა მოშორდეთ და წმინდა წერილში გულისხმობ წმინდა მამების კითხვასაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეს ისინი გვიხსნიან, იმიტომ რომ მათ ის რაც გეხსნება შენ იმათ გაეხსნათ და 2000 წლის განმავლობაში იმდენ ადამიანის გულშია გახსნილი წმინდა მამებს გულისხმობ და ისინი დამატებით შენ გამოცდილებას ამდიდრებენ და ეს შენთვის აღმოჩნდება ორიენტირი და ადამიანი იმართება აზრებით და გულის სიტყვებით და ხშირად ეს გულის სიტყვები არის დემონური წარმოშობის და როცა შენში გულის სიტყვა მოდის და აზრი მოდის და შენ შესაბამისად აი რაღაცას რო აკეთებ, ხო, ჯერ ხომ მოვიდა ეს გულის სიტყვა და აკეთებ. ან ამბობ, ან ნაბიჯს დგავ, ან მოქმედებას იწყებ. და თუ შენ ისწავლი, რომ გააკონტროლო ყოველი შენი გულის სიტყვა რამდენად თანხმობაშია წმინდა წერილთან, ანუ ახალ აღთქმის წიგნებთან, იმდენად გადარჩები შეცდომებს და იმდენად ღვთისნებით იცხოვრებ. მოვიდა რაღაცა, ეს უნდა ვთქვა, ეს უნდა გავაკეთო, მოდი ამას ასე ვიზავ. კი ბარა, რამდენად თანხმედრაშია ეს სახარებასთან, მოციქულთა წერილებთან. და აღმოაჩენ, რომ ის რაც თანხმედრაში არ არის, არ უნდა გააკეთო, რაც თანხმედრაშია უნდა გააკეთო და ნელა-ნელა შენი ცხოვრება გასწორდება ღვთისნებაზე და შენი გული განიწმინდება და შენი გული ნელა ხდება განმცდელი ღმერთისა. აი ეს არის. მესამე წელია ამერიკაში ვარ. ჩემი საყვარელი ადამიანი საქართველოშია. ჩვენი გეგმით გათვლილ დროში ვერ ბრუნდები. დრო კი გარბის, რას მირჩევდით? აბა, ეხლა ეს უკვე ესეთი პრაქტიკული საკითხია. უნდა გონივრული საზღვრები დაუწესო შენ თავს. გონივრული. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ესე შეიძლება ჭაობივით ჩაგითრიოს. ამერიკა დიდი შესაძლებლობების ქვეყანაა და რაც არ უნდა გააკეთო, ყოველთვის იქნება შესაძლებლობა უფრო მეტი გააკეთო. რაც არ უნდა დააგროვო, უფრო მეტი იქნება შესაძლებლობა მეტი დააგროვო. ამიტომ ის ჩაგითრევს და ეგრე ადამიანებს ოჯახები დაეკრა, ჩამოვიდა 2 წელი და 20 წელი დარჩა და ესე იგი შვილები პატარები იყო და შვილებიც კი არ უნახავს, ესეთი მაგალითებიც არის. ამიტომ გონივრული ისა მიზანი. აი ეს მინდა და მორჩა და წახვიდე. 8 წლის ბავშვს ვაკითხებ საბავშვო ბიბლიას. გაშინაარსებულს თან ვცდილობ ქართული კითხვა გააუმჯობესოს, რამდენად სწორია ეს? მე ვფიქრობ სწორია და სხვათა შორის მით უმეტეს თუ ბავშვს მოსწონს ეს და ქართული კითხვასაც და საბავშვო ბიბლია და აი ქართველი მწერლები გოგებაშვილსაც აქვს საფრთხო ისტორია, ილია ჭავჭავაძე ძალიან ბევრისა, ვაჟაფშა, უნდა აკითხოთ, რაც შეიძლება მეტი. შიშის დროს ადამიანი მხურვალედ მლოცველია, სტრესის დროს კი პირიქით, მარტოა მისი პრობლემის წინაშე. ამ დროს თუ ახსენდება ღმერთი, ხსნა დაწყებულია. გვითხრით რამდენიმე სიტყვა, რაც ასეთ დროს გაგვახსენებდა ალბათ ღმერთს და ხსნა დაიწყება. საერთოდ წმინდა მამათა გამონათქვამია საინტერესო, როცა ადამიანს არც შიში აქვს და არც სტრესი აქვს. და გარეგნულ ყოფიერებაში მას არანაირი პრობლემა არ აქვს. როცა ამ დროს ადამიანი გულმხურვალედ ღმერთს ეძებს და გულმხურვალედ ლოცულობს, მაშინ როცა დადგება სტრესის დრო, ის იქაც გულმხურვალე იქნება და ხსნა ძალიან მალევე მოვა და გათავისუფლება სტრესისგან. იმიტომ რომ ადამიანი უანგაროთ არის ქრისტესთან. ანუ მაშინ კი არა როცა უჭირს, არამედ როცა არ უჭირს, მაშინაც ის გულმხურვალად არის. ეს ნიშნავს, რომ ჩემი ღმერთთან კომუნიკაციის мотиваცია არის არა ის, რომ გამთავისუფლდე ან შიშისგან ან სტრესისგან. არამედ ჩემი ღმერთთან ურთიერთობის мотиваცია, ან ლოცვის мотиваცია თავად ქრისტეა. მის გარეშე სუნთქვაც არ მინდა. არ მინდა უბრალოდ. აზრი არ აქვს. აზრს ვერ ვხედავ. ყოფიერების აზრი მხოლოდ იესო ქრისტეა. და როცა ადამიანს ეს განწყობა აქვს და ასე ცხოვრობს, როცა დადგება შენ ცხოვრებაში რაღაც განსასწრელი შიში იქნება თუ სტრესი იქნება, ლოცვა გიძლიერდება იმ დროს და ხსნაც ძალიან მალევე მოდის. იმიტომ რომ შენ ღმერთიშვილი ხარ, შენ უანგაროდ ხარ უფალთან. ანუ ნახეთ პასუხი როგორ გაგეცით. თქვენ თუ გინდათ რომ სტრესის დროს
იყოთ მლოცველი და ღმერთი არ დაკარგოთ, უნდა აუცილებლად უნდა როცა გაქვს კარგი პერიოდი, იმ პერიოდში იყო გულმხორალე მლოცველი. რა ნაბიჯები უნდა გადადგას დამწყებმა ქრისტიანმა, რომელსაც არ უცხოვრია ეკლესიურად? გაიაზროს რწმენის ქრისტიანული რწმენის უმთავრესი პრინციპი. ვინ არის იესო ქრისტე? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პრაქტიკა აჩვენებს, რომ თვით ის ადამიანები, რომლებიც ეკლესიაში არიან, ხშირად იმათაც კი წარმოდგენა არ აქვს. მე მქონდა ესეთი შემთხვევა, მაგალითად ხალი, რა ვიცი, 20 წელი მგონი ერთ-ერთ რეგენტი იყო, ანუ გალობელთა გუნდის ხელმძღვანელი იყო ერთ-ერთ დიდ საკათედრო ტაძარში. რო გავესაუბრე, ქრისტე რო ღმერთი იყო, galaktikების შემოქმედი, სამყაროს შემოქმედი, ადამიანად მოსული. ეგეც არ იცოდა. და ეს გავრცელებული ფენომენია. ანუ პირველი კითხვა, ვინ არის შენ რა წარმოდგენა გაქვს, რა რწმენა გაქვს, ვინ არის იესო ქრისტე? ობიექტურად ვინ არის? პირველი. თუ გაქვს რწმენა იმისა, რომ ის არის ის, ვინც სამყაროს შექმნა და მერე მოვიდა ადამიანად, მაშინ უკვე ჩდება მეორე კითხვა, მეორე ნაბიჯი. რადგან ის არის ღმერთი, რომელიც ადამიანად მოვიდა, ესე იგი მან ადამიანურ ენაზე ღვთისნება, რაც არის მამა, ძისა და სულიწმინდის ყოვლადწმინდა სამების ნება განაცხადა. და ამავე დროს გვასწავლა როგორია ღმერთი, ხო? და ეს განცხადებული ხო არ შეიძლება ღმერთი მოვიდა რომ 12 ადამიანთან ესაუბრა, ჩემთანაც ხო უნდა ესაუბრა, ესე იგი მან დატოვა. და დატოვა ეს არის წმინდა წერილი დატოვილი, რომელიც შემონა თავისი ყოვლის მყრობელობით დაიცვა შეცდომისაგან და დღევანდელ დღემდე არსებობს. ესე იგი მეორე ნაბიჯი ეს არის ღვთისნების შემეცნება წმინდა წერილის საშუალებით და რა თქმა უნდა წმინდა წერილი მეუნება ამას, მაგრამ თუ დაგეხმარება ვინმე კარგი იქნება, იმის გააზრება, რომ რეალურად სად არის რეალიზებული წმინდა წერილი. Იმიტომ რომ წმინდა წერილის და საერთოდ წმინდა წერილი რა ფენომენია, სად მოიპოვება? მაღაზიაში გასაგებია შეიძლება იყიდო, მაგრამ საიდან გაჩნდა წმინდა წერილი? ციდან ხო არ ჩამოვარდნილა? და ეს 2000 წელი ვინ შემოინახა? რა წიაღში? და ასე შემდეგ. როგორ შედგა ეს 27 წიგნი? ამ ყველაფრის გაგება რა აღმოჩნდება რომ ეს არის ეკლესია. ესმით? და ეკლესია მე აღმოჩნდება რომ ეს არის ქრისტეს მისტიკური სხეული. და აღმოჩნდება რომ წირვა არის გაცოცხლებული სახარება. და ადამიანი იწყებს ესე იგი წმინდა წერილის კითხვასთან ერთად წირვებზე სიარულს, სახურებებზე სიარულს და ნელა ადრის საკუთარ თავს, საკუთარ ცხოვრებას, ადრის ღვთისნებას, რომელიც წმინდა წერილშია განცხადებული. და ნელა მისი გული მწიფდება აღსარებისთვის, იმიტომ რომ ხედავს რომ ის რასაც ღმერთი ითხოვს, იმისგან განსხვავებულია თვითონ. და ეს განსხვავება, ანუ სადაც მე აცდენილი ვარ ღვთისნებას, ეს არის ცოდვა. და ადამიანი მწიფდება, რომ ეს ყველაფერი მოიცილოს, ეს ცოდვა, ანუ უღმერთობა მოიცილოს და ქრისტეს მიმდევარი გახდეს და ამ ცოდვებს ის, ანუ რაც განასხვავებს მას ღვთის ნებისგან, ამას აღსარებაში იტყვის, ეს იქნება პირველი ნაბიჯი უკვე გადადგმული ქრისტესკენ. აღსარების მერე ის დაშვებული იქნება ზიარებაზე და ნუ რა თქმა უნდა მერე მოძღვარი ხელმძღვანელობს ამას. მოძღვარი, რომელმაც უნდა ასწავლოს მას ეს ნაბიჯები როგორ გადადგას. მაგრამ პირველი არის ეს, გაიაზრო, სად ხარ რწმენით, რამდენად გწამს შენ იესო ქრისტე როგორც ღმერთი. სულიერ ცხოვრებაში მოძღვრის ყოლის მნიშვნელობაზე რომ მოძღვრის ყოლა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი დიდი გიორგი მთაწმინდელი ამბობდა, რომ მოძღვრის გარეშე ვერავინ გადარჩება. მოძღვარი არის, რა თქმა უნდა, მოძღვრის ინსტიტუტი ფართეცნება და იგი განსხვავდება მონასტერში და საერო ცხოვრებაში, მაგრამ ზოგადად მაინც რაღაც საერთო აქვს ამ ორივეს და აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ რადგან იმისათვის რომ ადამიანი ცხონდეს, მან საკუთარი ნება გვერდზე უნდა გაწიოს და ღვთისნება უნდა ჩაანაცვლოს და რადგან ღვთის ნება ძნელად გამოსაცნობია ხოლმე და ღმერთი არ ჩანს და ჩვენ არ ვიცნობთ ღმერთს. ნახეთ როგორ არის ჩვენი ნება, ადამიანური ნებელობა, ეს არის ჩვენი ბუნებითი ენერგია, რომელიც რაღაც მიმართულებას გვაძლევს. რადგან ჩვენი ბუნება ღმერთს დაცილებულია, ამიტომ ჩვენი ნებელობა არის მსახური ჩვენი დაცემული
ბუნების მიდრეკილებების. ქრისტიანული ცხოვრება იწყება მაშინ, როდესაც ამ დაცემული ბუნების მიდრეკილებებს ომს უცხადებთ. ანუ ჩვენ ნებაზე უარს ვამბობთ. აი მაგალითად, მარხვის დროს, ეხლა მარხვა დაიწყება, ხო? ადამიანს შეიძლება ძალიან უყვარს ხორცი, მაგრამ ჭამს ლობიოს. ჩემი ნებაა, რომ ხორცი ვჭამო, კაცო. მაგრამ ვებრძვი ამას, იმიტომ კი არა, რომ ღმერთისთვის მნიშვნელობა აქვს, რაც შევჭამ. არამედ ვავარჯიშებ ჩემ ნებას, რომ რაც მე ნებელობით მინდა, ის კი არ ვაკეთო, არამედ ღმერთის ნებას დავემორჩილო და რადგან ღმერთის ნება ძნელად გამოსაცნობია, მარტივ სავარჯიშოებს მაძლევს ეკლესია. სახარების მიხედვით არის, ხო? რომ აი მარხვა მაგალითად, მარხვა, ხო? და რაც შეეხება მარტო მარხვა ხო არ არის, მარტო საჭმლით ხო არ ვარჯიშდება ჩვენი ნებელობა. და აქ არის ადამიანისადმი დამოკიდებულება. მეორე ადამიანისადმი დამოკიდებულება. აი მაგალითად ცოლქმრობაში. რა შემთხვევაშია ცოლქმრობა ჰარმონიული? ან დედაშვილობაში, რა შემთხვევაში, როცა ისინი ერთმანეთს უჯერებენ, ერთმანეთს ემორჩილებიან, ერთმანეთს უთმობენ, ერთმანეთს პატივს სცემენ, გესმით? აი ესია და მოძღვრის როლი აქ ძალიან დიდია, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, ჩემი ნებელობა, ჩემი ნებისადმი მაქვს ესეთი ემოციური დამოკიდებულება, მე მიყვარს ჩემი ნება. მე მიყვარს ჩემ ჭკუაზე სიარული, ჩემი სიმართლით სიარული, ჩემი ხედვით. რატომ არის რომ რაღაცა ერთ მოვლენას ორი მხრიდან ხედავენ და სხვადასხვანაირი რეაქციები აქვთ, ხო? იგივე წეღან კითხვაზეც გამოჩნდა. რატომ ხდება? იმიტომ რომ ადამიანს აქვს ეს თვისება, რომ საკუთარი სიმართლით გაიკვალოს გზა. და 100%-იანი მართალი შეიძლება ეგონოს თავი. იმ დონეზე რომ სინდისიც კი არ შეუტოկდეს, არ დამტყუანი იყოს და როდესაც ადამიანი საკუთარი სიმართლით ესე რეალიზდება, ცდილობს საკუთარი სიმართლით რეალიზდეს. ეს ნიშნავს საკუთარი ნებით რეალიზდეს. თითქმის ყოველთვის ტყუანი გამოდის. და აი მოძღვრის ინსტიტუტი მეტნაკლებად ამის პრევენციას აკეთებს. და ამბობ, რომ ესე იგი, აი როგორც მოძღვარი მეუბნება, ისე გავაკეთებ. ეხლა აქ უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ერში მაგალითად ჩვენ ყოფით ცხოვრებაში მოძღვარი ვერ ჩაერევა. იმიტომ რომ ყოფითი ცხოვრებაში მე ამ სამყაროში ვარ შესული და ჩემი პასუხისგებლობით მოქმედებ. მაგრამ სულიერ ცხოვრებაში ეს იქნება ზიარების თემა, ლოცვის თემა, თქვათ, ცოდვებთან ბრძოლის თემა. აქ მოძღვარი მეხმარება, იმიტომ რომ ის ჩემზე გამოცდილია და მე უნდა მასწავლის როგორ დავამარცხო ესა თუ ის უნდა როგორ მოვემზადო სწორად ზიარებისათვის, როგორი სიხშირით უნდა ვეზიარებოდე და ლოცვა როგორ ვისწავლო და სახარება როგორ გავიგო და ასე შემდეგ. მონასტერში სოციუმიც ეკლესიის წიაღშია, გალავნის შიგნით არის. ამიტომ ის ამ სოფელში არ არის გასული ადამიანი და ეს სოციუმით მთლიანად მორჩილებაში გამოდის. და ამ დროს რა ხდება? ამ დროს ხდება ის, რომ ჩემი უკეთური ნება გავწიე გვერდზე, რომელიც ჩემ ეგოისტურ მიდრეკილებების რეალიზებაში მეხმარება, მას ჩაენაცვლა მოძღვრის ნება და ჩემი გული და მოძღვრის ნებისადმი ესეთი ემოციური დამოკიდებულება არ მაქვს. მე არ შეიძლება ეს მიყვარდეს ძალიან. მე მხოლოდ საკუთარი ნება მიყვარს, ეგოისტური სიყვარული. ხოლო მოძღვრის ნება როცა გახდება დომინანტი, ჩემი გული თავისუფლდება იმისთვის, რომ ღმერთის ფაქიზი შეხება იგრძნოს. გესმით? და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე რო ღვთის ნებით ვიცხოვრო, ჩემი ნება უნდა გავწიო და ჩემი ნება რო გაიწიოს პირდაპირ ღვთის ნებით, როგორც წესი პრაქტიკულად შეუძლებელია. იმიტომ რომ ყოველთვის საბოლოოდ მე ვიღებ გადაწყვეტილებას. და მე ჩემი თავისუფალი ნებით გადავწყვიტე, რომ მორჩილება გამოვავლინო მოძღვრის მიმართ. ეს მონობა კი არ არის, მონობა არის, როცა ძალით გიმორჩილებენ. ამ შემთხვევაში მორჩილება არის ჩემი ნებით ვაკეთებ ამას. აი ჩემ უკეთურ ნებას გავწევ და აი როგორც შენ მაკურთხებ, ესე მოვიქცევი. და ამ დროს ჩემი გული თავისუფლდება იმისთვის, რომ ღმერთის ფაქიზი შეხება იგრძნოს გულზე. ამიტომ არის იმისათვის, რომ ადამიანმა საბოლოო ჯამში ღვთის ნებით მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოძღვარი ყავდეს. აღარ ვლაპარაკობ იმას სუფთა პრაგმატული თვალსაზრისით, რომ მოძღვარი არის ის, ვინც თუნდაც ერთი ნაბიჯით შენზე გამოცდილია, ერთი ნაბიჯით გისწრებს, ერთი ნაბიჯით მეტი იცის შენზე. და შესაბამისად, აი ამ სულიერი ცხოვრების ლაბირინთში, რომელშიც გზის გაკვლევა ძალიან რთულია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენს წინ იყოს ადამიანი, რომელსაც ხელს ჩასჭირებ და გაყვები. რო არ დაიკარგო. აი ეს არის.
და თან მორჩილების დროს ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც ჩვენსა და ღმერთში ადგება, სიამაყე. ის ნელ-ნელა იწყებს დადრგუნვას. სიამაყე არის დემონური თვისება. და როცა ადამიანი სხვას უჯერებს, ის უკვე თავდაბლობისკენ ხდება მიდრეკილი. თავდაბლობა კიდე ღმერთის თვისებაა. სიამაყე ეშმაკის თვისება. მაგრამ მოძღვარს შერჩევა უნდა. მოძღვარი უნდა ეძებოთ. არ როგორც კარგი ქირურგი რო გჭირდება რაღაცაზე სერიოზული რამე რო გაგდა, შემთხვევით ადამიანთან არ ხვდები, ხო? კარგ ქირურგს ეძებ, კარგ ექიმს ეძებ. მოძღვარისაც ძიება ჭირდება, უნდა ეძებო მოძღვარი.